ძალიან მიხარია, თამარ, ძალიან დიდი მადლობა ჩემს ძვირფას ორგანიზებისთვის, ჩვენი შეხვედრის. დავიწყე მადლიერები, ძალიან დიდი მადლობა თქვენ. გამახარა იმ ფაქტმა, რომ თურმე ისეთი ინტერესი არსებობს ჩვენი შეხვედრის მიმართ. იმედი მაქვს, ჩემ ძვირფასებო, გავამართლებ თქვენს მოლოდინებს. ძალიან დიდი იმედი მაქვს. ნახოთ, ყოველ შემთხვევაში გპირდებით, რომ ნამდვილად შევეცდები. აკვე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავიხადო, სანამ დავიწყებ უშუალო თემაზე საუბარს. ეს უკვე მეორე შეხვედრა, მე მგონი ენა მიყიულებს, ხო? ახალგაზრდულ პარლამენტთან და ძალიან მიხარია. მესამე შეხვედრაც გვაქვს, ის კი არა ჩანიშნული უკვე ხვალ დროის მენეჯმენტი და მისი გავლენა ჩვენს წარმატებაზე, აი ამ თემაზე. არ ვიცი, უღრმესი მადლობა ჩემუკარგებო თქვენ. მართალია, მე ალბათ უმრავლესობას არ გიცნობთ, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა, რომ სამხელა ინტერესია პირველი შეხვედრის შემდეგ. ვეცდები, რომ გავამართლოთ თქვენი მოლოდინები, მით უმეტეს, არ ვიცი თქვენთან როგორ არის, მე მცხეთიდან გიერთდებით ეხლა. ჩემთან იმხელა თოვლია, მე მგონი თოვლი ყველას გვიყვარს, ხო? რაღაც კარგ დღეს დაემთხვა ჩვენი შეხვედრა. და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თამარს. მადლობა Alex Global-ს, რომლის დედამას დაგიკავშირდათ და ფაქტობრივად მისი დახმარებით მოხდა ჩვენი თქვენთან კონტაქტი და ძალიან დიდი მადლობა მას. მადლობა თამარ, აი თქვენს მიმართ მადლიერების გამოხატვის შემდეგ ვაპირებდი, რომ Alex-ზე მესაუბრე და მიხარია, რომ თქვენ ახსენეთ. Alex, ძალიან დიდი მადლობა. Alex-ის დედა ჩემი მეგობარია, აი ასე რეკომენდაციით მოხდა. დაკავშირება. მიხარია, ძალიან მიხარია, იმედია სასარგებლო იქნება. ეხლა რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ შეხვედრას, თემა ალბათ ძალიან აქტუალურია და მე ვფიქრობ საკითხის აქტუალობამ განაპირობა, რომ ინტერესი დიდია, ხო, როგორც თამარ თქვენ აღნიშნეთ და ძალიან მახარებს. ინოვაციები და კრეატიულობა. თემა, რომელსაც დღეს განვიხილავთ, ალბათ ორი სიტყვით მაინც ჩემზეც უნდა მოგახსენოთ, მაგრამ არ გავახანგრძლივ, ბევრ დროს ეს არ წაიღებს, უბრალოდ ორი სიტყვით ვიტყვი და მე ალბათ თემის ახსნისას, მიმდინარეობისას კიდევ რაღაც ვახსენებ. ნებ ხოლმე ამ საკითხებს. ვასწავლი ორ უნივერსიტეტში, საქართველოს უნივერსიტეტსა და საქართველოს ეროვნულ უნივერსიტეტში. გარდა ამისა, სხვა აქტივობებითაც ვარ დაკავებული და თემა თუ მოიტანს, ამაზეც გესაუბრებით. მოკლედ ეს ძალიან მოკლე ჩემ შესახებ და გარდა ამისა, ასევე მე სტუდენტი ვარ, თუკი სტუდენტები ბრძანდები თქვენს, მაგრამ ჩემ შემთხვევაში უკვე დოქტორანტურაში ვსწავლობ და სხვათაშორის მუშაობ თემაზე ინოვაციები და მეწარმეობა. ასე რომ ჩემთან ძალიან ახლოს არის ეს საკითხი, რაზეც უნდა გესაუბროთ. მოკლედ დიდი მადლობა თქვენ ინტერესისთვის და ალბათ უკვე შეუდგეთ საქმეს. თამარ, უბრალოდ თავიდანვე უნდა აღვნიშნოთ, თემა იმდენად ბევრის მომცველია. მე გუშინ ფიქრობდი და დღეს დილითაც რამდენად უნდა მოვასწრო 40 წუთში, არ ვიცი. თუ თქვენი ინტერესი იქნება, მე გურცველად გეუბნები ჩემო ძვირფასებო, რომ დიდი სიამოვნებით 40 წუთზე მეც ხანსაც გავაგრძელებ შეხვედრას, თუ რა თქმა უნდა ინტერესი იქნება. ან თუ გნებავთ, რასაც მოვასწრებ დღეს მოვასწროთ და შემდეგ გავაგრძელოთ სხვა დროს, როცა შემიძლია გავაგრძელოთ მეორედ, რომ ყველა რომ გავაგრძელოთ. ძალიან კარგი. პრინციპი არის, ანუ არიცვლება, ვისაც დაინტერესებს, რა თქმა უნდა, შემოვიდეს და იწერება შეხვედრა და ვინც ვერ დაგვესწრება, ისინიც ნახავენ, რა თქმა უნდა. კი ბატონო, ძალიან კარგი. პრინციპი წინა შეხვედრის შემთხვევაშიც იგივენაირად იყო, ასე რომ პირიქით, უღრმესი მადლობა თქვენ. მოკლედ, ინოვაციები და კრეატიულობა. საკითხი და თვითონ სახელწოდებაც უკვე დღევანდელი, აი ამ თემის აქტუალობიდან გამომდინარე, იზიდავს ჩვენს ყურადღებას, ხო, ხომასია? მაგრამ მოდით დავიწყოთ საინტერესო კვლევით. ჩვენ გვიყვარს ხოლმე, როცა რაიმე სათქმელს პირდაპირ კვლევით ვადასტურებთ, ასე რომ ვიწყებ პირდაპირ კვლევით საინტერესო მონაცემებით. ერთ-ერთი საინტერესო კვლევის მიხედვით 80% იმისა, რასაც დღეს ჩვენ ვაკეთებთ ყოველდღიურ ბიზნესში, ან ყოველდღიური აქტივობა თითოეული ჩვენგანი, 5 წელიწადში უკვე განსხვავებული იქნება. ანუ ეს ნიშნავს, რომ 80% შეიცვლება ყველაფერი მომდევნო 5 წლის განმავლობაში. ასევე კიდევ ერთ საინტერესო შეფასება მინდა რომ გაგაცნოთ თავიდანვე. თურმე 1900-იან წლამდე კაცობრიობის ცოდნა დაახლოებით ყოველ საუკუნეში ორმაგდებოდა. 1945 წლისთვის ის უკვე 25 წელიწადში ორმაგდებოდა. 1982 წლისთვის კი 12-13 თვეში გაორმაგდა. სხვათაშორის IBM-ის მონაცემებით 2020 წელს, უკვე გასულ წელს, ჩვენთვის გასულ წელს, საკმაოდ რადიკალური წელი, ხო, შეიძლება ასე შევაფასოთ, თურმე ადამიანის ცოდნა ყოველ 12 საათში ერთხელ გაორმაგებულა. რატომ ვიწყებთ ამ მონაცემებით? გამოდის, რომ ერთადერთი, რაც მართლაც არ იცვლება, ეს თავად ცვალებადობა. ინოვაციები, ჩემი ძვირფასება, ეს არის ცვლილება. დეტალურად ვისაუბრებთ, მაგრამ მოდი თავიდანვე ახსენოთ. ინოვაციები, ეს არის მუდმივი ცვლილების პროცესი. ამ მონაცემებით დავიწყე, რომ თავიდანვე მეჩვენებინა კვლევის შედეგები, რომელიც უტყუარ ინფორმაციას გვაძლევს. დიახ, ჩვენს გარშემო ყველაფერი იცვლება და ამიტომ ხშირად
ვამბობთ ხოლმე ერთადერთი უცვლელი თუ შეიძლება ასე თქვა თავაცვალებადობა ხო ცვალებადობა ის მოცემულობა რომელიც ყოველი ჩვენგანის ცხოვრებაშია აი ძალიან ხშირად მსმენია და ამაზე აუცილებლად გავაკეთე მომავალშიც აქცენტს აი ჩვენ ხშირად ვიცით ხოლმე თქმა რომ ან გაგვიგონია ესეთი შეფასებები რომ აი მე 12 წელი დღეს უკვე 12 წელი სკოლაში ხო ძალიან კარგად ვსწავლობდი პირობითად მე უნივერსიტეტში ძალიან კარგად დავამთავრე მაგრამ დღეს არ ვარ ისეთი რეალიზებული როგორიც მინდა ვიყო ცხოვრებაში და აი ამაზე განსაკუთრებით აქცენტს გავაკეთებთ არის თუ არა საკმარისი თუნდაც 12 წელი ამას დამატებული გნებავთ უნივერსიტეტის წლები იმისთვის რომ ჩავთვალო რომ მე ყოველთვის აქტუალური ვიქნები საინტერესო იქნება ჩემი პიროვნება ვიქნები რეალიზებული წარმატებული რაზეც ვოცნებობ ხო ყველანი რაღაცაზე ვოცნებობ და ეს ბედნიერებაა ადამიანი თუ არ ოცნებობს ვერ წარმატებული ვერ იქნება ყველაფერი რასაც გარშემო ხედავთ ყველაფერი რასაც გქმნი ცხოვრებაში ფიქრებში იბადება ხო მასია მოკლედ ინოვაციების არის ცვლილებები აი ამაზე გესაუბრებით სწორედ ამიტომ დავიწყე კვლევებით საუბარი ამიტომ ძალიან მიკვირს ხოლმე გურცველად როცა ადამიანები საუბრობენ ასევე სტაბილურობაზე რომ მათ უნდათ სტაბილური ცხოვრება მათ უნდათ სტაბილური სამსახური და აი აქ ყოველთვის ეს კითხვა მიჩნდება არსებობს კი ჩემოკარგებო საერთოდ სტაბილურობა ვარ კიმე ისეთი ადამიანი და ისეთივე როგორიც ვიყავი პირობითად თუ გნებავთ გუშინ მით უმეტეს წლების წინ აბსოლუტურად განსხვავებულები ვართ ხო ესეა მე ხანდახან ხუმრობ ხოლმე დღეს უკვე თქვენი სპიკერი პირობითად ხო თქვენი მეგობარი მე ისე უფრო კომფორტულად გძნობ თავს მათ შორის ჩემ სტუდენტებთან მეგობრად უფრო აღვიქვამ თავს არ ვიცი ეს ხშირად ვამბობ ხოლმე ჩემს თავზე რომ მე დღეს უკვე 33 წლის ვარ და ის როგორიც დღეს გავხდი აბსოლუტურად განსხვავდება ჩემი აზრით ჩემი შეფასები წინაკეთისგან. ანუ აქ არ საუბრობ კარგი ან ცუდი, უბრალოდ უკვე განსხვავებული ვარ. აი ჩემი თუნდაც ბუნები ჩინაგანის ამყარ დარწმუნებული ვარ თითოეული თქვენგანი რომელიც მისმენ აღმოაჩენთ ხოლმე ხო? რომ გადის რომ უკვე რაღაცებს განსხვავებულად აღიქვამ. ის პირობითად რაც გუში მოგწონდა დღეს უკვე მიუღებელი ხდება. ანუ გამოდის რა თითოეული ჩვენგანისთვის ცვლილება არის მუდმივი პროცესი. და ეს ცვლილება უკავშირდება ინოვაციებს. ამიტომაც არის ალბათ თემა აქტუალური და აი ასე ხსნი რომ ამიტომ განაპირობა ინტერესი რომელიც თქვენგან მოდის და უღრმესი მადლობა ამ ყველაფრისთვის. ნუ ეცდებით რომ გავამართლოთ რა თქმა უნდა. სტივ ჯობსი ამბობდა ინოვაციები არის ერთადერთი გზა გამარჯვებისთვის. ეხლა თქვენ ალბათ იფიქრეთ რომ კეთი ბიზნეს გულისხმობდა, მხოლოდ მე არ ვიცი გავაფართოვებდი უფრო ამ ნათქვამს, დავიტყოდი რომ მე მგონი რომ ყველა მემართულებით ბიზნესში იქნებოდ, ორგანიზაციისთვის, კომპანიისთვის და პიროვნულ ასპარეზზეც, ხო? აი მე ხშირად მეუბნები მე ხომ ეკეთე დღეს ხო კოლექტორი ხარ და არ დაიღალე ხარ რაღაცების კითხვით. არ ვიცი, ჩემი კონტრ კითხვა ასე ვთქვათ, ამ დროს არის მხოლოდ ერთი. გამოსავალი რა. თუ დავიღლები, მაში რა ვქნა, გულზე ხელი დავიკრიფო და ამი დავამთავრო. აი მაში როდესაც ჩვენ წვეთ განვითარებას, წვეთ არსებობას და სხვადასხვაშორის აქვე შეგვიძლია რომ დავაანონსოთ ესეც ერთ-ერთი საინტერესო თემა, განვითარება და მუდმივი სწავლის მნიშვნელობა. რა თქმა უნდა, თუ თქვენი ინტერესი იქნება, მე პირიქით ძალიან מחარებს, აი უბედნიერესი ადამიანი ვარ, მით უმეტეს მე აქამდე ჩემთან სამწუხარო და არ მქონია შეხება ახალგაზრდა პარლამენტთან ძალიან მიხარია ეს უკვე მეორე შემთხვევა რაც გვაქვს ჩვენ ურთიერთობა. Ну, რა ვიცი, მომავალში ნახოთ ეს თემას თუ საინტერესო იქნება, მე წინასწარ გეტყვით რომ დიდი სიამოვნებით. და მაინც რა არის ინოვაცია? ინოვაცია ეს არის სრული პროცესი იდეიდან ღირებულების შექმნამდე. მოდი უფრო გავამარტივოთ, რას ნიშნავს იდეა? ყველაფერი იქნება ფიქრის შედეგად. ნებისმიერი ღირებული რამ, რასაც ხედავ ჩვენს გარშემო, ხომ? ის საშუალებები, რომლითაც დღეს ჩვენ ურთიერთობთ, სამწუხაროდ კორონავირუსის გამო ბევრი რამ შეზღუდულია დღეს და მათ შორის ჩვენი ურთიერთობაც არა face to face, რომელიც ალბათ ყველაზე მეტად გვიყვარს, ხო? კომუნიკაციისას ამბობენ, რომ განსაკუთრებით ყველაზე კარგი საშუალება ბუნებრივია, არის პირისპირ ურთიერთობა. ყველაზე უკეთ, როცა შეიძლება ემოციები გამოხატო და მე ვეუბნები ხოლმე ჩემ სტუდენტებს, აი რაც ყველაზე მეტად მაკლეს ემოციების უფრო თავისუფლად გამოხატო. აი რაც არ ვიცი ონლაინ, თუმცა ადამიანი თუ მოინდომებს, არ ვიცი, მე მგონი მაინც მონდომებაა, ხო, საბოლოო ჯამში. მოკლედ, ინოვაციების სრული პროცესია იდეიდან ღირებულების შექმნამდე. ეხლა გავამარტივოთ. ამბობენ რომ სამ ძირითად ფაზას მოიცავს ასე ვთქვათ, ხო? და აქ მინდა რომ უკვე კრეატიულობაც აღიხსნათ რაჟუაშია, კრეატიულობა და ინოვაცია და რატომ გავაერთიანეს ორი მთავარი საკითხი. ინოვაცია სამ ეტაპს მოიცავს. ვიწყებთ იდეებით. ანუ ინოვაციური პროცესი არ დაიწყება თუ კი არ მაქვს იდეა. ესე იგი, ვიწყებთ ფიქრით, აზროვნებით, საკუთარ თავში აღმოჩენების გაკეთებით. ნახეთ, შემოკარგებო, აქ კიდევ ერთ შეცდომას უშვებთ ჩემი აზრით, აი ადამიანები ხშირად პრობლემების გადაწყვეტას, რაიმე მნიშვნელოვანი საკითხზე პასუხს, ხო, თუ კითხვებზე პასუხს ვეძებთ გარეთ. არა და ჩვენ გვეუბნებია, რომ ადამიანი არის ამოუწურავი რესურსი, რაც არ უნდა გულით მოვინდომოთ მთელი ცხოვრების განმავლობაში, ჩვენ მაინც ვერ შევძლებთ იმ უდიდესი უნარების გამოყენებას, რაც ღმერთმა ჩვენში ჩადო, ხო? თითოეული თქვენგანი შემოქმედი და უნიკალურია, მაგრამ სამწუხაროდ სწორედ ის არის, რომ გავიწყდება ეს უნიკალურობა. მოკლედ, ინოვაციებს ვიწყებთ ფიქრით, აზროვნებით,
საკუთარ თავში ჩაღრმავები და იქიდან ბევრი საინტერესო იდეის ამოტანით, ხო? ასე რომ იდეები პირდაპირ უკავშირდება კრეატივს. კრეატივი გულისხმობს საინტერესო იდეების მოფიქრებას, არა წართმევას, შემოძებასებო და მოპარვას, მოფიქრებას. თითოეული თქვენგანი კიდევ ერთხელ უდიდესი საბადო ხართ ძალიან ბევრი იდეის. ხა თუ მართმადებლურადაც ახსნით, ხო, შემოქმედმა შექმნა მის სახე და ხატად. ანუ ჩვენ შემოქმედი ვართ, საკუთარ თავში ვატარებ შემოქმედის ბუნებას. მაგრამ მოდი გურცბელა თქვა, გახსოვს ხოლმე ხშირად. აი პრობლემა როგორ გვაქვს, ხო, როგორ წვეთ, როგორც ესეთი ტრაფარეტულად მიღებული გადაწყვეტა გვეზარება ხოლმე, რომ ბევრი ვიფიქროთ ან სხვადასხვა გადაწყვეტის გზები მოვიფიქროთ. არა და კრეატიულ ადამიანებზე ამბობენ, რომ ისინი out of the box thinking, ყუთის გარეთ, ხო, ეს პირობითად, რა თქმა უნდა, ფიქრობენ ეგრეთ წოდებული 360 გრადუსიანი უნდა მიდგომით. ეხლა რას ნიშნავს ეს? ანუ ერთ გადაწყვეტას კი არ მოუძებნიან პრობლემას, ბევრ გადაწყვეტაზე ფიქრობენ, სხვადასხვა პერსპექტივიდან თამაშობენ, რომ ერთ-ერთი ძალიან საინტერესო კვლევარი კრეატივის ამბობს. და ეს სხვადასხვა პერსპექტივიდან თამაში შემოძვირფასებო ნიშნავს სწორედ ამას, რომ საკითხი დავამუშავო მართლაც ყველა კუთხიდან. იქნებ რომელიმე სხვა მხარეს, რომელიმე სხვა კუთხით უფრო საინტერესო გადაწყვეტა მოუძებნოთ ჩემს პრობლემას. ეხლა დავსვათ კითხვა. მეხმარება თუ არა პირად ცხოვრებაში, მე არ მინდა რომ ბიზნეს ენაზე აგიხსნათ ხოლმე. რა თქმა უნდა, თვითონ ჩვენგანი თუ კი შეძლებს და კრეატიულობას ის რაც მასში ჩადო, ისედაც შემოქმედომ გამჩენმა, ვისაც ისი გჯერა, ხო? უბრალოდ არ მიაძინებს, ამაზე ცოტა მოგვიანებით ბევრს გესაუბრებით, განავითარებს, ის აღმოაჩენს, რომ ყველაზე ძლიერი დამხმარე საშუალება, რომელიც შეიძლება ამ ცხოვრებაში ყავდეს, ეს არის საკუთარი თავი. იდეების წყარო თქვენ ხართ, დამხმარე საშუალებას თქვენ ხართ და ყველაფერი, ვისი მოლოდინიც გაქვთ თქვენ ცხოვრებაში, თქვენგან იქნება და თქვენშია, თუ კი ამას რა თქმა უნდა გააქტიურებთ. ისე დავიწყოთ პირველი საფეხურიდან, ხო, რომ არ გავწყვიტოთ აზრი. ესე იგი, ვთქვით, რომ ინოვაცია პროცესია. ეს პროცესი სამ ეტაპს მოიცავს თურმე. პირველი ეტაპი იდეების მოფიქრება. აი ჩემუკარგებო, აქ არის სწორედ კრეატივის ადგილი. ესე იგი, ნახეთ, კრეატივი კი არ მოიცავს ინოვაციებს. ინოვაციები მოიცავს კრეატივს, როგორც ერთ-ერთ ეტაპს, ანუ საწყის ეტაპს. ვიწყებთ ინოვაციებს იდეებით, კრეატივით. რაც უფრო მეტ იდეას მოვიფიქრებ, რაც უფრო მრავალფეროვნად ვიაზროვნებ, მით უკეთესი ჩემთვის. რა ხდება მეორე ეტაპზე? მეორე ეტაპზე იდეები გადამაქვს და გადმომაქვს ცხოვრებაში. ვქმნი რაიმე პროდუქტს, ხო, ხელშესახები, რასაც ვეძახით, tangible, ან შეიძლება არ ვქმნი ხელშესახებ პროდუქტს, რაიმე სერვისს ვქმნი. ჩვენი ამ შემთხვევაში ურთიერთობა სერვისია. სამწუხაროდ მე საჩუქროს კომპიუტერს, ხო, ასე თქვა, ახლა არ გირიგებთ, მაგრამ მე გაწვით სერვისს. ესე იგი, ვქმნით შემდგომ უკვე იდეებიდან ვიღებთ პროდუქტს ან სერვისს. უფრო სწორედ, პროდუქტი აერთიანებს ორივე საქონელს და სერვისს, ხო? ერთიანობაში ვეძახით ამას პროდუქტს. რა ხდება მესამე ეტაპზე? აი მე პირადად განსაკუთრებით მიყვარს ინოვაციები, ხა არ მიხსენები ეს ისაგანია, რომელსაც ერთ-ერთ უნივერსიტეტში ვკითხულობ და სულ ამბობ ხოლმე, რომ ამ საგანმა შეცვალა ჩემი ცხოვრება, შემცვალა თვითონ, არ ვიცი, ჩემი პიროვნება, იმდენად გარდაქმნები მოახდინა და ძალიან ბედნიერი ვარ და უდიდესი სიხარული მაქვს ახლა, რომ თქვენთვის მაქვს ამ გაზიარების საშუალება, ხო? და რა ხდება მესამე ეტაპზე? ესე იგი, დავიწყოთ ისევ თავიდან, უბრალოდ შეგახსენა პირველი იდეა, მეორე იდეის პრაქტიკაში გადმოტანა და ასე ვთქვათ, სხეულის ხორცის შესხმა, ხო? და მესამე ეტაპი არის კომერციალიზაცია. ანუ ნახეთ, ჩვენ ხშირად ძალიან ბევრი ადამიანი ჩვენ გარჩემო, მოდი გურცველები ვიყოთ, ჭკვიანები არიან, მოგწოს მათი აზროვნება, რაღაცა საინტერესო შეხედულებები აქვს და მე შეხედა მაცხოვრებას და გიკვირს, რომ ეს ადამიანები როგორი აზროვნებაც აქვთ, ისეთი წარმატებულები არ არიან, ის კი არა საერთოდ არ არიან რეალიზებულები. ხა დავსვათ კითხვა, რაშია საქმე? აი მე ვხსნი ასე, მესამე ეტაპზე მოიკოჭლებენ. ერთია, კარგი იდეა მქონდეს და მეორე ვაქციო პროდუქტად, მაგრამ ეს პროდუქტი როგორ უნდა გავყიდო, ხო? არა და სწორედ გაყიდვის, ხა ბიზნეს ენაზე რო აგიხსნათ, კომერციალიზაციის შედეგად, ბაზარზე გატანის შედეგად მარტივად მე ვიღებ შემოსავალს, ხო? შემოსავალს, ბენეფიტს, სარგებელს, მოგებას და ასე შემდეგ. ამიტომაც მე განსაკუთრებით მეყვარს ინოვაცია და ყოველთვის ვამბობ, ეს არის სუპერ პრაქტიკული საგანი, თქო, ამას ვეუბნები ჩემ სტუდენტებს. ვიწყებთ იდეით, სწავლობთ როგორ გადავიტანოთ პრაქტიკაში და მე ეს პრაქტიკაში გადატანილი ერთი პროდუქტი როგორ ვაქციოთ მრავალ პროდუქტად და როგორ შევქნა წარმატება ცხოვრებაში. ეხლა მოდი ინდივიდუალურ დონეზე გადმოვიდეთ. ჭირდება თუ არა მე აი ცალკე აღებულ ქეთი ლომინეიშულს, რომელსაც ალბათ უმრავლესობა დღეს პირველად ხვდები და მიხარია, არ ვიცი, ვამბობ ხოლმე, ამაზე დიდი სიხარული რო ამდენ კარგ ადამიანს იცნობდე, ვამბობ რა ძალიან იღბლიანი ადამიანი ვარ, თქო, ვიცი ხოლმე ხუმრობა და აი უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ. აი დავსვათ ეს კითხვა, ჭირდება თუ არა ინდივიდუალურ დონეზე ინოვაცია? აუცილებლად ჭირდება. აი ამიტომაც დავიწყე კვლევის შედეგებით. ნახეთ ხალხო, 80% იმისა, ეს ერთ-ერთი კვლევა არის, ფიქრობთ რომ ეს
აირთიანებს ყველას და ყველაფერს, ხო, ერთ-ერთი შეხედულება, კვლევა. 80% იმისა, რაც დღეს არის, 5 წელში უკვე განსხვავებული იქნება. და IBM-ის კვლევის შედეგები კიდე უფრო დაჩქარებულ ცვლილებებს გვთავაზობს, ხო, ხომასია. ნახეთ, ესე იგი, გამოდის ის, რომ თუნდაც ის ცოდნა, რასაც იღებთ უნივერსიტეტში, რასაც არ ვიცი, სკოლის მოსწავლეებით ვსანდებით, უბრალოდ აღარ იქნება შესაბამისი და ანუ იგივე რელევანტური თანამედროვეობის. რა ვქნა მე, ვიცახო ის, რომ მე სკოლაში კარგად ვსწავლობდი? ვაღიაროთ, მოდი, ჩვენ საზოგადოებაში ბევრი ამას ამბობს ხოლმე. დღესაც აი უნივერსიტეტში კარგად ვსწავლობდი, წითელი დიპლომი ავიღე და თქვით კიდეც, ხო, ვერ ვარ წარმატებულები. ერთადერთი გამოსავალი არის განვითარება, ინოვაციები გულისხმობს განვითარებას, სხვათაშორის ორგვარ განვითარებას გულისხმობს: რადიკალურს და მზარდ განვითარებას, ევოლუციურ განვითარებას ეძახიან, რევოლუციურს და ევოლუციურს. აი მარტივად რო აკიხსნათ, მაგალითი მოგიყვანოთ, ხო, ჩემ სტუდენტებს უყვართ ხოლმე ეგეთი მაგალითები, კარგია, მაგალითებით ადვილად ვიგებ. აი თვითფრინავი შემოკარგებო თავის დროზე, იყო რადიკალური ინოვაცია. თავის დროზე მანქანის გამოგონება ფორდის მიერ 20 საუკუნის დასაწყისში, ხო, ის კონვეიერული სისტემა, ამწყობი სისტემა შექმნა მან და შექმნა პირველი ავტომობილი, ესეც რადიკალური ინოვაცია იყო. მზარდი, ანუ ევოლუციური განვითარება თანდათანობით განვითარებას გულისხმობს. სხვათაშორის ალბათ მე ერთ-ერთ ვიდეოს ამაზეც გავაკეთებთ, აი ჩავრთავ ეხლა ჩვენ საუბრობთ განვითარებაზე და ჩემთვის ერთ-ერთი სიახლე და ეს განვითარება გულისხმობს იმას, რომ მუდმივად უნდა ვიყოთ ჩართული სიახლეებში და ექსპერიმენტებში. ერთადერთი ექსპერიმენტები მოგვიტანს იმას, რომ ჩვენ გონებრივად არ დავბერდეთ, ხო? თავი შევინარჩუნოთ ეს ჩვენი მენტალური ახალგაზრდობა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. გენიალური ქართველი ფსიქოლოგი, მე ძალიან მიყვარდა ხშირად ლექციებზე ვახსენებ ხოლმე ჩემს ვიდეოებში, მათ შორის ამაზეც გესაუბრებით, შალო ამონაშვილი, რომელიც არ ვიცი დღეს ჩვენ რო გონია, რომ ესეთ ასაკს არის მიღწეული, არის და მე მასი ახალგაზრდა, ბატონ შალო ამონაშვილზე ნაკლებად მეგულება მენტალურად და თავისი დამოკიდებულები და ის ხშირად ამბობს, რომ მე მუდმივად ვითარდები, მე ყოველდღე ვკითხულობ, მე ყოველდღე რაღაც ახალს ვიგებ, რომ ჩემმა გონებამ შეინარჩუნოს ბავშვობა. ხა რატომ საუბრობ ამაზე? ნახეთ, ისევ უკავშირეთ ინოვაციებს. გვეუბნებიან, რომ ინოვაციური ვართ მაშინ, თუ კი გვაქვს ცნობის მოყარე გონება და საერთოდაც კრეატიული ადამიანები, ინოვაციური ადამიანები ბევრ კითხვას ოამენ. აი ცით როგორ, აი როგორც ბავშვების ოამი, ხო? მე პატარა შვილი მყავს 4 წლის და ჩემ შვილს აინტერესებს, ჩემ ძვირფასებო ყველა და ყველაფერი. დედა ეს ასე რატომ არის და მე რო ფიქრობ ხოლმე, როგორ გავცე პასუხი, ხო? როგორ გავცე პასუხი? აქ უფრო მიჭი სხვათაშორის პასუხების გაცემა ვაღიარებ, ვიდრე ჩემ სტუდენტებთან იმდენად საოცარი კითხვები მოაქვს და ხა დავსვათ კითხვას ამაზე სხვათაშორის საინტერესო კვლევასაც მოვიტან ცოტა ხანში, ეს ისე შესავალი ნაწილია მე მგონი. ბავშვები არიან კრეატიულები და თქვით კიდეც, რომ აი შემოქმედი ჩვენში დებს ამ უნარებს, რომელიც ჯერ კიდევ აქვს შემორჩენილი და მე დიდობაში აი საზოგადოების მიერ განსაზღვრულ გზებზე ვიწყებ ციარულს, დაშტამპულ გზებზე შეგვიძლია ეს დავარქვა და გვავიწყდება, რომ ჩვენში შემოქმედია და ჩვენ კრეატიულები ვართ. კარგი, წავიდეთ წინ ამას ნელ-ნელა განვიხილავთ. მოკლედ, ინოვაციები თურმე სამი მთავარი ფაზაა. ასე რომ ინოვაციები მთავარი, ნახეთ რა არის, ეს არ არის ხალხო ერთჯერადი ქმედება. აი დღეს მე რაღაცა კარგი იდეა მოვიფიქრე და უკვე მთელი ცხოვრება მეყოფა. არა, ინოვაციები დავიმახსოვროთ, ეს არის პროცესი, ანუ ჩვენ მუდმივად უნდა ვიყოთ ჩართული აი ამ განვითარების ძალიან საინტერესო ფაზაში და მე მახსოვს ჩემმა ერთ 15 წლის მოსწავლემ კითხა, რომ აი ქეთი, ეხლა შე რო გიყურებო, სულ რა რაღაცას კითხულობოდა. მე არ მინდა ეგეც, ხო, მინდა რომ დავისვენო და მახსოვს მანქანით მოვდიოდი მე სახლში და მთელი გზა ვფიქრობდი, რომ ესეთი კითხვა მეთქი, ან ესეთი, მოკლედ ძალიან დამაფიქრა მისმა ამ შეკითხვამ, რომ რას ნიშნავს დავისვენო და არ ვიცი, მე ბევრი ვიფიქრე ამ საკითხზე. არის კი ხალხო, აი წყალებში მე ესე ვიტყვი, დასვენება არაფრის კეთება. ადამიანი თავისი ბუნებით არის ენერგია. აი მარტივად რო ვითხრათ, ნახეთ ჩემი ხელი, მე შევძლებ რო აი ეს ხელი ესე გავაჩერო, ხედავთ ხო რო კანკალებს? არა იმიტომ რომ მეშინია, ძალიან მიყარია თქვენთან შეხვედრა, იმიტომ რომ ჩემი და თქვენც და მეც ვართ ენერგია. ენერგია სულ მოძრაობაშია, ისე როგორც ხელს ვერ გააჩერება, ისე უძრავად, ხო? ზუსტად ისე ჩვენ ცხოვრებაში, რომ თითოეული ჩვენგანი ბუნებით უნდა იყოს ამიტომ თერგი, როგორც ილია ამბობს, ხო, გაგახსენეთ სკოლის მასალას, და არა მყინვარი, არის სადღაც მიუწვდომელი და ერთ ადგილას არ ვიცი გაჩერებული. ასე რომ მე უბრალოდ ნახეთ, მე როცა კითხულობ ხოლმე ამ ლექციას უნივერსიტეტში, ვეუბნები, რომ არ ვიფიქოთ ხალხო რაღაცა ახალზე საოცრებას გეუბნებო. სხვათაშორის გამონათქვამი არ არსებობს, შენ ახალს ვერასდროს ვერასწავლი, უბრალოდ ადამიანებს შეახსენები იმას, რაც უბრალოდ მივიწყებული აქვს. მე მგონი ჩვენ შემთხვევაში ესეა: ინოვაციურობა თქვენი ბუნება. აი ამაში მინდა დაგარწმუნოთ დღეს განსაკუთრებით. ეს ჩვენი ბუნებაა, კრეატიულობა ჩვენშია. უბრალოდ არ უნდა დავივიწყოთ და არ უნდა მივეცეთ არაფრის კეთების უძრაობის პროცესს, ხო? ეს არის მე მგონი ყველაზე მთავარი. ასე რომ ინოვაცია მხოლოდ ახალი იდეის მოფიქრება არ არის, კრეატივი გულისხმობს ახალი იდეის მოფიქრებას. ეს სრული პროცესია, მანამ სანამ პრაქტიკაზე არ გადავალთ.
კარგით, ახლა დავსვათ კიდევ ერთი კითხვა, ძალიან საინტერესო კითხვა, რომელიც ხშირად ებადება თხოვნით ჩემ სტუდენტებს და მისვამე ლექციის დროს, სახაც მგონია რომ საინტერესო იქნება, გამოგონება და ინოვაცია. არის თუ არა ერთი და იგივე? მოდი აქვე გეტყვით. არ არის ერთი და იგივე, ინოვაციას ვიხსენებთ, რომ ეს არის პროცესი, გამოგონება არის ინტელექტუალური აზრების, ფიქრების, იდეის გარდაქმნა რაიმე პროდუქტად, ანუ ერთჯერადი აქტი, ხო? ინოვაცია მოიცავს თავის მხრივ გამოგონებას, ესეც მინდა ვიცოდეთ. ახლა ყველაზე მთავარი, თითოეულ ჩვენგანს მგონია რომ ისეთ მოქალაქეს, რომელიც არის პასუხისგებლიანი თავისი ქვეყნის მიმართ, ადარდებს ის, თუ რატომ არ ვითარდება ჩვენი ქვეყანა უფრო სწრაფად, ხო? მოდი დავსვათ. როგორც მოქალაქე ისევ ამბობ ამას და როგორც გულშემატკივარი, ჩვენ გვინდა რომ ყველაფერი სწრაფად შეიცვალოს, ხომ ასეა? და გვეუბნებიან რომ ინოვაცია პირდაპირ კავშირშია მეწარმეობასთან. მოდი განგიმარტოთ, ესეც კარგი ტერმინია რომ იცოდეთ. მეწარმეობა გულისხმობს შესაძლებლობის გამოყენებას, გამოდევნებას, შეზღუდული რესურსებით უცნობ საქმიანობაში ჩართვას. ნახეთ, ჩვენ ხომ ესეა რომ ხშირად ველოდებით, რომ როცა რაღაც ახალი საქმის ამოწყება მინდა, ყველაფერი მექნება, იქ თანხაც მექნება, იქ სახელმწიფო უნდა მომცეს, ხო ვიცით, ხო მოლოდინები. შეიძლება მთავრობა თუ მეરે რაღაც მექნება, ეს ის რაც ხშირად ისმის ხოლმე ხალხში, ხო? არა და გვეუბნებია რომ მეწარმეობა არასაკმარისი რესურსებით გულისხმობს საქმის კეთებას. ანუ თვითონ ჩვენგანი გავაქტიუდეთ, მეરે რა რომ ყველაფერი არ მაქვს, გამოჩნდება პროცესი და პროცესი დამანახებს ამ ყველაფერს. რატომ ახსენე მეწარმეობა? მეწარმეობა გულისხმობს აუცილებლად ინოვაციურ საქმიანობას. მოკლედ, თუ კი გვინდა რომ ჩვენი ქვეყანა ეკონომიკურადაც ფეხზე იდგეს, ბევრი რომ არ გავაგრძელოთ ეკონომიკისკენ და დაუბრუნდეთ ისევ ჩვენ თემას ახლოს, აუცილებელია რომ ინოვაციაში, ინოვაციები ჩავრთოთ ეკონომიკაში, ჩავრთოთ მეწარმეობაში და აი ამ კუთხით ვაკეთოთ საქმეც ბიზნესის დონეზე მაგალითად და მეორე მხრივ ჩვენც ვიყოთ თავად ინოვაციურები, ხო? ანუ მე ყოველთვის ამ საკითხს განვიხილავ ხოლმე ორ დონეზე, კომპანიის დონეზე, ორგანიზაციის და პიროვნულ დონეზე. დღეს მგონია რომ ჩვენთვის უფრო აქტუალურია ეს პიროვნულ დონეზე ვილაპარაკოთ. ასე რომ ვიცვლებით და ვაღწევ წარმატებას, ან არ ვიცვლებით და ნახეთ ხა დავსოთ კითხვა, თუ არ ვიცვლები, სტაგნაცია ხდება? ან ნახეთ ხა ხო რას ვკითხულობ? ერთ ადგილზე გაჩერება შევძლებ? აი თუ გნებავთ, მე წინაზეც დავსვი ესეთი საკითხი, რომ თუ გნებავთ ჩამერთეთ კიდეც, ან როცა დავასრულებ მე და ამისით კითხები, როგორ თქვენ გაგიხარდებათ, ჩემთვის როგორ თქვენთვის იქნება კომფორტული, ესე იქნება მისაღები, ხო? არ ვიცი, აი დავსვათ ეს კითხვა კიდევ ერთხელ. არსებობს თუ არა სტაგნაცია? შემიძლია თუ არა თქვა ერთ დღესაც, რომ იცი რა, დავიღალი ამდენი განათლებით, საჯარო ლექციებით, იქ სხვათაშორის ეს არ მიხსენებია და ეს თემა თუ უფრო დეტალურად დაგაინტერესებთ ბოლო პერიოდში, ხა ინოვაციაზე საუბრობთ მუდმივ განვითარებაზე, ჩვენ უნდა ვეძებდეთ მუდმივ განვითარების გზებს და ჩემთვის, მაგრამ ვაღიარებ, რომ ეს არ ყოფილა ჩემი იდეა, ჩემი სტუდენტების დიდი მხარდაჭერით, ასე შემდეგ გავაკეთე ჩემი YouTube არხი, სადაც ამ თემებზე და სხვა თემებზე შეგიძლიათ რომ ნახოთ. და რატომ ნახეთ, ჩემთვის ერთ-ერთი განვითარება, აი პროცესი ეს ხო თქვით, რომ უწყვეტი პროცესია, აღმოჩნდა სწორედ ეს YouTube არხი, ასევე ჩემი ბრენდი, რომელსაც ვავითარებ, ქარავანი და ასე შემდეგ, ხო? ამას რატომ გიყვებით? იმიტომ არა, რომ ეს მამაგარეთ არ არავითარ შემთხვევაში, უბრალოდ ჩემთვის ეს არის მოცემულობა, აუცილებლობა. თუ არ განვითარდები, ისე მივდივარ სტაგნაციამდე. ხდება სტაგნაცია, ანუ გავიყინები ერთ ადგილას და შევინარჩუნებ აი მოცემულობას, როგორიც დღესო არ. პასუხი შემოკარგებო არის, რომ ვერ შევინარჩუნებ. ან მივდივარ უკან, ან მივდივარ წინ. ეხლა დავსვათ კითხვა, რომლის სასარგებლოდ გავაკეთო არჩევანი? წავიდე უკან და უკან წასვლა ხდებით, რასაც გულისხმობს, ბოლოს მივდივართ არასასურველ სიტუაციამდე. წავიდე უკან და გავხდე ისეთი, როგორიც არ მინდა რომ ვიყო, თუ ვიარო წინ მუდმივად და განვითარდე და ჩემი ოცნებების რეალიზება მოვახდინო. ალბათ უმრავლესობა და კი არა და დარწმუნებული ვარ, ყველანი ავირჩევთ მეორეს, ხო? კარგით, ეხლა გავაგრძელოთ. ინოვაცია იმდენად მნიშვნელოვანია, რომ სხვათაშორის კანონიც კი არსებობს და ძალიან მიხარია. ბოლო წლებში შეიქმნა საქართველოს კანონი ინოვაციების შესახებ, სადაც განმარტებულიც არის ინოვაცია და ეს უბრალოდ ინფორმაციის შემოძვირფასება, თუ დაგაინტერესებთ, შეგიძლიათ რომ მე ეს კანონი ციხილოთ. და მოდით დავსვათ კითხვა, ვიზია დამოკიდებული და საერთოდ ვინ განაპირობებს აი მე ცალკე აღებული პიროვნება რომ გახდე ინოვაციური? ერთ-ერთი საინტერესო სპიკერი, მე ხშირად ვეძახი ხოლმე, მაგრამ ჩემი საყვარელი მენტორი ოპრა უინფრი ხშირად ამბობს, რომ პასუხისგებლობა აიღეთ საკუთარ თავზე. ჩვენ ხშირად გვეჩვენება რა, რომ ვიღაც არის ვალდებული, ჩვენი ცხოვრება შეცვალოს, ხო? ვიღაც აი მთავრობა ვახსენე, მთავრობა პირობითად ეს აბსოლუტურად ესე შემთხვევით, მეზობელი, მშობელი და ასე შემდეგ, სულ მოლოდინის რეჟიმში ვართ, ხო? სწორი ვარ. არა და განვითარება მოდის პასუხისგებლობის საკუთარ თავზე აღები და რა ხდება ამ დროს? ჩემ თავს ვავალდებულებ, რომ მეზობელი კი არ არის ვალდებული პირობითად, მეუღლე კი არ არის ვალდებული ჩემ შემთხვევაში და ასე შემდეგ, ხო, ვიღაც სხვა რომ განმავითაროს, მე ვარ ვალდებული. აი იმ დროს როცა ვიაზრე პასუხისგებლობაზე, ჩემ თავს ვაკისრებ, რომ ვალდებული შენ ხარ, განვითარდე, იწყება წარმატება და იწყება ინოვაციური ცხოვრება სხვათა შორის.
ეხლა დავსვათ შემდეგი საკითხი, იმედი მაქვს თქვენთვის საინტერესო იქნება, როგორ ხდება ინოვაციურობის მიღწევა, აი როგორ გავხდე ინოვაციური. პასუხი, მარტივი პასუხი გვეუბნებიან, რომ ეს არის ექსპერიმენტები. ანუ ბევრი ექსპერიმენტი უნდა ჩაატაროს ცხოვრებაში კომპანიამაც და მეც ინდივიდუალურად. ეხლა ისევ ჩვენ ვივიწყებთ კომპანიას, ამას უბრალოდ ვიხებით ხოლმე ხანდახან, ისევ გადმოვდივართ პიროვნულ დონეზე. ვარ თუ არა მზად ექსპერიმენტებისთვის? ეხლა უფრო მარტივად. აი როცა რაღაცა ვცადე ცხოვრებაში, არ გამიმართლა, მე მეორე ცადე ისევ არ გამიმართლა, მესამე ცადე ისევ არ გამიმართლა და მე რა ხდება? აი ჩემო ძირფასო მსმენელებო, მოდი ჩაერთეთ. მე რა ხდება? ხდება თუ არა ის, რომ აი ეს არ არსებობს ჩემთვის, ხო? ხანდახან ესე ვიცით ხოლმე, რომ აი მე ხომ არაფერში არ მიმართლებს და ჩემი ბედი ხომ არ არის და ასე შემდეგ, ხო? უამრავ უარყოფითი ტერმინით ვამკობთ ხოლმე ჩვენ თავს. ძალიან იშვიათად, რომ ადამიანმა ცადოს ძალიან ძალიან ბევრჯერ. არადა გვეუბნებიან, ინოვაცია მხოლოდ ექსპერიმენტების ხარჯზე მოდის. ამიტომ ჩვენ ნახეთ როგორ უნდა აღვიქვა წარუმატებლობა, მართლა წარუმატებლობა კი არ არის. აი ედისონი რომელმაც გაგვანათა, ხო? აგერ ჩემი ნათურა ცანთია. გაგვანათა და შემოიტანა სინათლე. ალბათ ყველა თუ არა უმრავლესობას გეცოდინებათ ის ჩართულიც მაქვს ეს სიტყვები, რომ ეს ამბობს 10000 ექსპერიმენტი ჩავატარეო, 10000 წარუმატება, მას როცა კითხა ჟურნალი, რამდენი როგორ შეძელითო, რომ ეს ამდენიცა ჩაგეტარებინა და მისი პასუხი ჩემ ძირფასებო იყო გენიალური. ეს არისო წარუმატებლობა, ეს ამბობს, ეს იყო 10000 გზა, ანუ პირობითად 1000, 10000, რომელიც არ ამართლებდა. ნახეთ როგორ თქვა, მე აღმოჩენები გავაკეთეო, 10000 აღმოჩენა, რომელმაც არ იმუშაო, 10000 გზა, რომელმაც არ მივიყვანა წარმატებამდე. ან წარუმატებლობას კი არ არქმევს, ის არქმევს სწავლას. ნახეთ, ესე გამოდის რა, ექსპერიმენტებით, თუნდაც დაფეილებული წარუმატებელი ექსპერიმენტებით, მე კი არ მარცხდები, ვითარდები. ამიტომაც აი მე ჩემ თავს ვეუბნები, ხო? გუშინ ჩემი მეგობარი მეუბნებოდა, რომ ქეთიო, რომ გაიგო, რომ საჯარო ლექცია მქონდა დღეს. არ გეზარებაო, თქვათ ხო გულწველად. არ გეზარებაო, ხა იქო რამდენი საათი უნდა ელაპარაკო, მომზადებაც ხო ჭირდებაო და რატო იყლი თავსო? ანუ რო არ გაგიმართლოსო? ნახეთ, აი ჩემი დამოკიდებულება გულწველად, ჩემო ძირფასებ და ამიტომ იდა რომ გულით გადმოვიტანო თქვენამდე, არის აი ეს ერთი. თუნდაც იყოს არომატებელი შეხვედრა. განა ეს ცუდია. მე ეს ბევრამეს მასწავლის, მე დავაკურდები, შევაფასებ, რაღაცების გადაფასებას გავაკეთებ და თუ იქნება წარმატებული საკუთარ თავს მივეცი შანსი. ესე იგი მე რომ დღეს თქვენ არ შეგხვედროდით, მოდი ესე დავსვათ კითხვა. რას მივიღებდი სანაცვლოდ? მივიღებდი სანაცვლოდ ناس, ნახეთ, ნულს, არაფერს. იმიტომ როცა ცდილობ წარმატების შანსი გეძლევა, ანუ შემიძლია რომ ამ დროს გავიმარჯო, ან დავმარცხდე, მაგრამ ორივე შემთხვევა ჩემთვის მასწავლებელია. ერთი რომ კარგ შედეგს მომიტანს თუ კი წარმატებ ბული ვიქნები და მეორე მომიტანს კარგ აკვეთილს, რომელთაც მე მომავალში გავითვალისწინებ და სადღაც აღარ დავმარცხდები. ხო, ზუსტად იდენტური იყო მიდგომა ედისონის და ამიტომაც არის სოფლიოში, ხო, სამყარო შეიძლება ვთქვათ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო გამომგონებელი. ასე რომ ინოვაციებით გას ექსპერიმენტებზე, პიროვნული განვითარებაც ხალხო გას ექსპერიმენტებზე. დღეს სადღაც ჩავფლავდი, მოდი გულწრფელები ვიყო და ვთქვათ პირდაპი, ეს არ არის განაჩენი. ჩემო ძირფასებო, პირიქით თქვენ ძალიან ძლიერი და მაგარი ადამიანი ხართ, რომ სადღაც დამარცხდი და მე ისე წამოდექი, ხო, ამიტომაც არის იმას კი არ აქვს მნიშვნელობა, რამდენჯერ დავეცემი, რამდენჯერ წამოვდგები, ხო, ეს არის მნიშვნელოვანი ყველაზე. ასე რომ არ ვიცი, იფიქრეთ ამაზე. იფიქრე და მე მგონი მნიშვნელოვანია, ეძიებდე და პოვებდე, ხო? ძიების დროს რა ხდება? აი გენიალური ქართული ანდაზაა სხვათაშორის. სასაცილო ერთი შეხედვით, მაგრამ ძალიან საინტერესო. მაწანწალა ძაღლმა შიმყოფ ძაღლს აჯობაო. არ ვიცი, შეიძლება გაგიდიათ კიდეც. ხო, ეძიებდე და პოვებდე, იგივეა. რაც უფრო მეტად მოინდომებ, ეხეს მაწანწალა ძაღლი პირობითად რამდენიმე წააწყდება ქუჩაში, ხო? ცუცაც კარგსაც ვიღაცა პირიქით უკმეხად გაისტუმრებს, ხო? ქვასაც თუ არ ვიჯოხსაც მოუღერეს ვიღაც, მაგრამ ვიღაცისგან ხო ლუკმა პურსაც მიიღებს, რომელთაც გადარჩება. ასე რომ არ ვიცი ხა ძალიან ბუქა წარმოვადგინე შეიძლება, მაგრამ რეალურად ასია ცხოვრებაში, რაც უფრო მეც ვდილობ, აი კინა გამოიწურთნება ცეცხლში. სწორედ ესე უნდა გავხდეთ ჩვენც, რომ აი თერგიც ამიტომ არც არის, ხო, მუდმივად ხან ქვა შეეხეს, იაცკდება, ხან კლდეს, მაგრამ მაინც თერგია და ცოცხალია და ჩვენ გვიყვარს ესეთი ადამიანები, ხო, სწორი ვარ, ის რომელიც ცოცხალი და არა რომელსაც უცისო ცხლდარი და ვერ შეამჩნევა, ხო? მოკლედ, სანამ ცოცხლები ვარ, ჩემო კარგება, უნდა ვიცო ცხლ და აი ჩემი შეხვედრის პათოსის თუ არ ვიცი, ლაიტმოტივი რაც მინდა რომ გაზრდეთ, სწორედ ეს არის ინოვაციები, სიცოცხლეა, ინოვაციები თქვენი ცხოვრებაა და ეს არის შინაგანი, ეს დუღილი, რომელიც თითოეულ ჩვენგანში უნდა იყოს და ეს დუღილი გაძლევდე საშუალება შენ განვითარდე და თუ შეგიძლია რომ აი მე ჩემ სტუდენტებს ვუეუბნები, თუ შეგიძლია რომ სხვა სიკეთე მოუტანო, არ უნდა დაიხიო არავითარ შემთხვევაში უკან, შენ დიმრავლდება სიკეთე. ალბათ ეს YouTube გვერდი რომელიც ვახსენე და შევქმნი და ძალიან მიხარი მხელა დადებითი წამოვიდა მუხტი ჩემი მსმენელიდან და არ ვიცი ალბათ ამან შემძინა კიდე უფრო დიდი ძალა რომ აი დღესაც თქვენ დიდი სიხარულით ხვდებოდეთ. ხო რატომაც არა გაუზიაროთ ერთმანეთს ის რაც კარგია და რაც გონია რომ არ ვიცი დაგვეხმარება, გაგვინათებს გზას, ხო? რა ვიცი მე ესე მგონია რომ სწორი დამოკიდებულება.
აი სტაბილურობა ვახსენე, მოკლედ, სტაგნაცია, სტაბილურობა იგივე სტაგნაცია და საერთოდაც, არ ვიცი, არ არსებობს სტაბილურობა. აი პირდაპირ შემიძლია ჩემი დამოკიდებულება, ესე გულწრფელად გითხრათ. და სხვადასხვა აი კომპანიებიც, რომლებიც დღე ძალიან წარმატებულები არიან, მინდა ორი სიტყვით მათზე თქვათ, არიან სუპერ ინოვაციურები. აი ჩემუკარგებო, გაიხსენეთ Google-ის მაგალითი, ხო, ვირაც ყველამ ვიცით, Apple-ის მაგალითი, ასევე Microsoft-ის მაგალითი. იცით რამდენ ექსპერიმენტებს ატარებენ, ისინი კვლევების და განვითარების მიმართულებით ხალხო მილიარდობით დოლარს დებენ და ხარჯავენ. რომ აი სხვადასხვა ბეზოსის სიტყვები მინდა აქვე მოგიყვანოთ, ის ამბობს, რომ ჩვენ ექსპერიმენტების დანახარჯები უნდა შევამციროთ და როცა პირველად წავიკითხე სიტყვები, მახსოვს რომ გამიკვირდა. აი რატომ უნდა შეამციროთ? თუ კი ამბობ რომ ექსპერიმენტები კარგია, მაშინ პირიქით უნდა გაზარდო ხარჯები, ხო, რომ უფრო მეტი ექსპერიმენტი ჩაატარო. მაგრამ ამ სიტყვების გაგრძელება იყო გენიალური. ექსპერიმენტების დანახარჯები უნდა შევამციროთ, იმიტომ რომ რაოდენობა გავზარდოთ, ხდებით, ხო? ერთგან მე ის ამბობს, რომ ექსპერიმენტების რაოდენობით წელიწადში, კვარტალში, ფეში, კვირაში, დღეში განისაზღვრება ჩვენი წარმატება. ეხა გადმოვიტანოთ პიროვნულ დონეზე, ზუსტად იგივენაირად, რამდენჯერაც ვთვი საკუთარ თავს საჯარო ლექციაში, YouTube ვიდეოს გავაკეთებ თუ ჩემი ბრენდი Caravani იქნება თუ მე და ჩემი ოღლეს გვაქვს ასევე ჩვენი ბიზნესი წამოწებული ესეთი კომპანიის პარტნიორები ვარ, რამდენ რამესაც ვთვი იმდეჯერ გაიზრდება ჩემი წარმატება და მინდა გახსოვდეთ ქმედებას. ჩემო ძირფასები ყოველთვის მოყვება უკუქმედება, ენერგია არც არ არის კარგება, სამყარო ენერგია, ჩვენც ენერგია ვართ, ხო, ეს ხელის მაგალითი, იმიტომ მოგიყვანეთ. ხა თუ ჩაუფიქრდებით ამ ყველაფერს, ყველაზე მთავარ და მარტივ ჭეშმარიტებამდე მიდიხარ, ანუ გამოდის რომ ცხოვრება არის რეალურად მოძრაობა და თუ ამ მოძრაობა შენ უმოძრაობით დაუპირისპირდები ბჭალებში, ხო, აუცილებლად იქნები წაგებული სამწუხაროდ. ამიტომ თუ კი აი ამ ყველაფერს გავიაზრებ, გავაანალიზებ, მივხვდებით რომ რაც უფრო მეც გავაკეთებ ცხოვრებაში, რაც უფრო მეტი მცდელობა მექნება, მით უფრო წარმატებული ვიქნები. ხა ექსპერიმენტებზე მოდი მაინც ჩამოვაყალიბოთ, ხო? რატომ ექსპერიმენტები ცხოვრებაში, პიროვნულ დონეზე და კომპანიის დონეზე? სწავლობთ პირველი. თუ ფეილდები და წარუმატებელი ვარ, მაინც ვსწავლობ, ვითარდები. ეს ერთი. ნახეთ და რაც უფრო სწრაფად დავფეილდები, მით უკეთესი, ხო? ჩვენ აი ხშირად ვახსენებთ ხოლმე ორგანიზაციის დონეზე და პიროვნულ დონეზეც, რისი გვეშინია ეს კითხვა რომ დავსვათ. მეშინია იმის, რაც არ ვიცი. ხა ნახეთ, თუ არ ვიცი როგორ უნდა ვისწავლო, თუ არ ვიცი როგორ უნდა გავიგო, ხო, სწავლით, ანუ მცდელობით. ესე იგი, ისე მცდელობამდე მივდივართ. ესე იგი, ექსპერიმენტები ჩემო ძვირფასებო ამარცხებს შისაც მათ შორის, იმიტომ რომ ექსპერიმენტებს მოაქვს ინათლე. ანუ რა საკითხიც არ ვიცოდი, მივიღე ინფორმაცია და ბოლოს დღეს ჩვენ ხოვრობთ ინფორმაციულ საუკუნეში. ჩვენ პირდაპირ ვამბობთ, რომ ეს არის კომუნიკაციის ერა. თუ არა ინოვაცია, აქ უბრალოდ ძალიან რთულია, რომ ამ ცხოვრებაში იყოს წარმატებული. უფრო მეტსაც გეტყვით, ერთ-ერთი საგანი, რომელსაც უნივერსიტეტში ვკითხულობ, ეს არის ხელოვნური ინტელექტი მენეჯმენტში და სულ ამბობ, რომ ამ საგანმა ცოტა დამაშინა თქო და ახლა მოგახსენებთ რატო ჩემ კარგებო. ერთ-ერთი კვლევის მიხედვით, თურმე 2030 წლისთვის ძალიან ბევრი ადამიანის სამუშაო ადგილი მოკლედ აღარ იარსებებს. დაახლოებით 100 მილიონი ადამიანი ჩანაცვლებაზეა ლაპარაკი. ამით არ მინდა რომ ეს დაგაშინოთ, მაგრამ ეს რეალობაა. ხელოვნური ინტელექტი დღეს ნამდვილად ცვლის ჩვენ ცხოვრებას. ხა რა ვქნათ, ვიტიროთ რომ რა გვეშველება, მაგრამ ამბობენ რომ ისინი მინც გახდებიან კრეატიულები და ვისი სამუშაოც იქნება შემოქმედებითი, შეძლებენ აი ამ ტალღისებით მოექცნენ. თავის დროზე გლობალიზაციაზეც იგივეს ამბობენ, ხო, გლობალიზაცია მოდის ცუნამია და გადაგვთელავს, მაგრამ არ გადავთელილოთ, ხო, ესეა. ვახერხებთ. ზუსტად იგივენაირად ლავირება შევძლეთ ერთადერთ შემთხვევაში. თუ კი ვიქნებით შემოქმედებითები, მე როგორც ამბობენ, ჯერჯერობით ხელოვნური ინტელექტს კრეატივის დიდი უნარი იმდენად არ გააჩნია, ასე რომ გამოვიყენოთ ეს უპირატესობა. საუბრობთ ექსპერიმენტებზე და მე მაგალითიც მოვიყვანე, რომ აი ყველაზე წარმატებული კომპანიები ყველაზე დიდი ექსპერიმენტატორები არიან და აი ბეზოსის მაგალითი, ჯეფ ბეზოსი, რომელიც ამაზონის დამფუძნებელი ხელმძღვანელი, ის ხშირად ამას უსვამს სწორედ ხაზს, რომ ჩვენი წარმატება მოდის ექსპერიმენტებზე და მუდმივ ცდელობაზე. ხა ეს რომ გადმოვიტანოთ ჩემო კარგებო პიროვნულ დონეზე, ანუ გამოდის რა, რამდენჯერაც მეტჯერ ვწდი და რამდენადაც უფრო მეტად აქტიური ვიქნები, მით უფრო წარმატებული ვიქნები. რა თქმა უნდა, აქ არ გვაქვს გარანტია, ხო? აი, არ გვაქვს გარანტია წარმატების. თუ კი გვექნებოდა გარანტია, აი ბეზოსი ერთგან გენიალურად ამბობს, რომ მაშინ ექსპერიმენტი არ იქნებოდა. ექსპერიმენტი თავის არ შეგულისხმობს ან წარმატებას, ან წარუმატებლობას, ხო? ხომასია, თუ კი გარანტირებულია, მაშინ წინას არ ვიცი შედეგი. უბრალოდ მაგალითებსაც მოგიყვანთ, რომ კიდევ ერთხელ დავწუნეთ, აი კომპანიები, რომლებიც ყველაზე დიდი ექსპერიმენტატორები არიან, ერთ-ერთი კვლევის შედეგი მინდა მოგახსენოთ, ეს არის Google, Amazon-ი, Apple-ი, აი თანმიმდევრობით რომელ ადგილს იკავებენ, ასე ვთქვათ, Forbes-ის კვლევის მიხედვით, სხვათა შორის Forbes-ის მონაცემებია. Google, Amazon-ი, Apple-ი, Microsoft-ი, Samsung-ი, ყველამ ვიცით ეს ის კომპანიებია. ეხლა დასკვნა,
აი თურმე რატომ ყოფილან ძალიან წარმატებულები. სწორედ ამის ხარჯზე ინოვაციები, ექსპერიმენტები და მუდმივი კრეატიულობა. არ მე კიდევ ერთ საინტერესო თემაზე გავამახვილებ ყურადღებას, აი რამდენად უწყობს ხელს კრეატიულობას პოზიტიური განწყობა. ხო, მე ვფიქრობ ესეც საინტერესო იქნება თქვენთვის, თუმცა მანამდე მოდით გავაგრძელოთ და აუცილებლად მივალთ 20-25 წუთი დაგჭირდება, როგორც უკვე გითხარით. ასევე booking.com-ი ეს საიტიც დარწმუნებული ვარ, ვიცით ყველამ, თურმე 10,000-ობით ონლაინ ექსპერიმენტს ატარებენ. მოკლედ, ყველა წარმატებული კომპანიის შემთხვევაში დაგუგლავთ და მოიძიებთ კიდეც, ნახავთ, რომ ისინი დიდი ექსპერიმენტატორები არიან რეალურად. და ესეც საინტერესო სიტყვები, წვეთ ექსპერიმენტებს, წვეთ ინოვაციას, წვეთ არსებობას. ანუ თქვით, რომ ექსპერიმენტები ინოვაციის საძირკველია. ანუ გამოდის, რომ წვეთ ინოვაციას, წვეთ არსებობას. ეხლა როგორ ვის მიემართება, კომპანიებს მიემართება თუ ადამიანებს, ორივეს შემოგარგება, ორგანიზაციებსაც და ჩვენც თვითონ ჩვენგანს. თუ კი აღარ მექნება სურვილი, რომ ყოველდღე რაღაც ახალი გავაკეთო, ყოველ მადღემ რაღაც მასწავლოს, აი მაშინ უკვე იწყება უკუსყვა. შესაძლოა, აი ამონაშვილი მე ვახსენე უკვე და ის ერთგან გენიალურად ამბობს, რომ ადამიანებმაო, წლებით კი არ უნდა ვიცხოვროთო, დღეებით უნდა იცხოვრო, ხო? აი ეს ქართულის გაგახსენებათ, ხო, ყოველ დღე შენ თავს კითხეთ, ახლობით ეს და სწორედ ეს არის. ამაშია მთელი სიდიადეც, რომ თუ კი ყოველ დღე ვიცხოვრებ, ყოველი დღით ვიცხოვრებ და არა წლებით და ყოველ დღე დავითვლი იმ ღირებულებებს, რაც შევქმენი, იმ საქმეს, რაც გავაკეთე, ან იმ სიახლეებს თუ განვითარებას, რასაც დაუთმე იმ დღეს დრო, ხო? ეს არის ყველაზე ღირებული და მნიშვნელოვანი. ასე რომ შევძირფასო, თუ თქვენზე საინტერესო, მოკლედ იფიქრეთ ამაზე. ადვილია თუ არა ექსპერიმენტები, თუ ინოვაციები, დავსვათ კითხვა. არ არის მარტივი. უფრო მარტივია გათელილი გზებით სიარული, ხო? აი უკვე იცი, რომ ამ გზაზე ვიღაცა სულია და შენც მარტივად დაადგები და ნუ გაყვალო გზაზე დადიხარ. მაგრამ ინოვაციები თავისი არსით გულისხმობს სიახლეების ძიებას. ანუ ხშირად გაუყვალავი გზებით სიარულს, ხო? მე ვაკეთო ის საქმე, რომელზეც არ მაქვს ყველაფერი, აი მეწარმეობა ვახსენე მე და განმარტებაც მოგეცით, რომ ეს არის არასაკმარისი რესურსების პირობებში. აი დაუკვირდით, როცა რაღაცის დანაკლის განვიცდით, თუ მაქვს, ხო, შინაგანი მღელვარების მომენტი არის ყოველთვის, ხო, ეს რაღაც შინაგანი მღელვარება ყოველთვის მომიცავს. მაგრამ აი ჩვენი, თქვენი ვაჟკაცობა, მონდომება და ძალანების ყოფის აი მან ჩანს, რომ კი არ შევწყვეტ და დავშინდები და აი ამ მარათონს ჩამოვცილდები პირიქით, თუ არ მაქვს, ესე იგი უნდა მივიღო ცხოვრებაში, ხო, ალბათ ეს ყველაზე სწორი დამოკიდებულება. დღეს არ მაქვს ხვალვისწავლი, დღეს არ ვიცი ხვალ შევიმეცნებ. აი ეს არის ხალხო ინოვაციები. ინოვაციები არის უშიშრად, მუდმივად, თუნდაც ერთი ნაბიჯით წინსვლა. აქვე მინდა უცებ ვახსენო კაიზენის მეთოდი, ჩაინიშნეთ თუ დაგაინტერესებთ. მე ძალიან მიყვარს, ალბათ მე YouTube-ზე ერთ-ერთ ვიდეოს ამას მიუძღვნი კიდეც. ეს არის იაპონური მეთოდი, ჩემძვირფასებო, რომელიც გვეუბნება. შესაძლოა ეს იაპონური კულტურის და ფილოსოფიის, აი მათი ყოფის ნაწილია ეს კაიზენის პრინციპი, რომელიც ამბობს, რომ განვითარება ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა იყოს მიღწეული. ესე იგი მუდმივად უნდა იყოს ჩართული მუდმივ განვითარების პროცესში. რადიკალური კი არა, მეორენაირად მას ეძახიან მზარდი, იგივე ევოლუციური, ხო, თანდათანობითი განვითარება. არ ვიცი თუ საინტერესო მოინიშნეთ ესეც. და ჩვენ ხანდახან გული გწლება, რომ წარმატებას თუ უცებ ვერ მივაღწიე, მე ამაზე, არ ვიცი, თელ მოთქმა მაქვს ხოლმე, ხო? ადამიანები ესე ვართ, რომ ჩვენ მოლოდინები გვაქვს, რომ სწრაფად უნდა მოხდეს. არა და არ ხდება ასე სწრაფად. ყველაფერს აქვს თავისი მიზეშედეგობრივი დამოკიდებულება და საერთოდ ჩემი აზრით, ისევ ენერგიაა ყველაფერი. თქვენ გაცემული არც არ არის კარგება, ისევ გიბრუნდებათ სამყაროდან უკან. ასე რომ თუ კი გავცემთ ენერგიას, ძალას, მონდომებას, სიყვარულს, სიხარულს და აი ამ ძალიან დიდ ენთუზიაზმს ცხოვრების მიმართ, ის აუცილებლად უკან ბრუნდება. და მე ვიცი, რომ თქვენ ახლა განსაკუთრებით გაინტერესებთ მაინც კრეატივი და ეს ბოლო ლუკმა და როგორც იტყვია, ხო, გებრიელი ნაწილი მომიტოვე კრეატივი და ბევრი საინტერესო მაგალითი მინდა შემოგთავაზოთ და ბევრ ამაზე დაგაფიქროთ. მაინც რა არის კრეატივი უკვე თქვით, უბრალოდ კიდევ ერთხელ გავიმეოროთ. ახალი საინტერესო იდეების მოფიქრება. შესაძლოა ეტიმოლოგიაზეც, ანუ მის წარმომავლობაზე სიტყვის ორი სიტყვა რო ვთქვა, ეს არის ლათინური სიტყვა და ნიშნავს შექმნას, ხო? თავისი არსი უკავშირდება მისავე მოკლედ სახელწოდება, ჩინ არს უკავშირდება. კრეატივი ეს არის უნარი წარმოადგინოთ ახალი, განსხვავებული უჩვეულო იდეები და მათი განხორციელების გზები. რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. შესაძლოა ბრაიან ტრეისი, ეს ავტორი გაგონილი გვექნება ყველას და მოინიშნე, ძალიან საინტერესო ადამიანია, მისგან ბევრ ამას ისწავლით. ის პირდაპირ ტოლობის ნიშანს ვამს ხალხო, პირდაპირ ნახეთ, კრეატიულობა ის ამბობს, უდრის ცნობის მოყარეობას, ხო, ცნობის მოყარეობაზე გესაუბრეთ. ამიტომ კითხვის დასმა, ჩვენ მე ვაკურდები, რომ საზოგადოებაში არ გვიყვარს ხოლმე, ხო, აი, იმიტომ განსაკუთრებით მე როცა ვიზრდებით, რომ ეხლა მე რო ეს კითხვა დავსვა, ესეთ ფიქრები გვიჩნდება, რომ რა სიტყვის ის, რომ აი ეს არის ის და მე რაც არ ვიცი იმას მალავ. არა და ვის უმალავ, ხო, ისე უცოდინარი ვჩები, ხო, ესე გამოდის. ამიტომ რაც უფრო მეტ კითხვას დასვამთ, ნაკლებად იფიქრეთ იმაზე, ვინ რა სიტყვის, თქვენი ცხოვრების მსაჯული ხართ თქვენ. აი ალბათ ბევრს წაგიკითხავთ ესეთი საინტერესო სტატიები, რომ აი ყველაზე მეტად რას ნანობენ ადამიანები და
რამაც გამოგვნა ჩემ ძირფას უსმენელებთ წავიკითხე ესეთი სტატია ნუ ასეთი სათაურით და მე რატომღაც მოლოდინი მქონდა რომ იქ ვიღაცა ინანებდა რომ ოჯახი არ შექმნა იქ შვილები არ და გავოგნდი როცა შედეგები ვნახე იცით რასანობეთ თურმე ყველაზე მეტად იმას რომ ცხოვრებაში მიზნები და ოცნებები არარეალიზებული დარჩათ. ვერ მოახდინეს თავინთი ოცნებების ახდენა, ვერ მოახდინეს საკუთარი თავის რეალიზება და ვერ დაადგნენ იმ გზას, რომელიც ყოველთვის უნდოდათ. ეხლა დავსვათ კითხვა, რატომ? იმიტომ რომ ჩვენზე საზოგადოების წნეხი მოდი ძალიან დიდი. ხა მე გითხარით, როცა YouTube-ი დავიწყე, ეს ბოლო ახალი აქტივობაა ჩემი და რომელიც ძალიან ვამაყობ გულწრფელად რომ გითხარით, მე თვითონ მაბედნიერებს და მახარებს. რეაქცია იყო ესეთი, რომ აქეთი არ გეზარება, ეხლა ვიღაცეებისთვის იშრომე. და ახლა მითხრა შეფასებები და ეხლა მაგას ხო ეს ვიდეო და რაღაც ჩაწერა და მაგრამ ნახეთ რა არის მე ხომ ახარებს აი რატომ გიყვებით მაგალითი ჩემსაც იცით ბავშვები ალბათ უფრო ადვილია რომ საკუთარი მაგალითი გაუზიარო მე ხომ აბედნიერეს მე ხომ ძალიან დიდ სიხარულს ვნობ ამით როცა ვაკეთებ და განსა იმისა რომ ვიღაცა შეიძლება წაადგეს შენი ნათქვამი სიტყვა არ ვიცი მე მგონია რომ ამაზე დიდი სიხარული არაფერი ამიტომ სული და გულით გისურვებთ რომ დიახ გაბედეთ არ უყუროთ იმას მეზობელი რა სიტყვის პეტრე პავლე ნათესავით უგნებავთ ვინც გაგიხარდებათ ლექტორი მათ შორის თქვენი გულის თქმა არის მართლა ყველაზე ირებული ის რომელიც ყველაზე უტყუარ გზას მიგასწავლის ცხოვრებაში. ამის თქმის უფლებას რატომ აძლევ თავსიცით? აი მე მგონია რომ ეს უხუმრობ ხოლმე 33 წლამდე იყო ჩემი ცხოვრება და ამის შემდეგ. აი დღეს უკვე 33-ის ვარ და აი ზუსტად იმ ცხოვრები დავიწყე, განსაკუთრებით ცხოვრება რომელიც ყველაზე მეტად მიყვარს, ის რასაც დღეს ვაკეთებ. არ ვიცი ალბათ ძალიან ემოციური ვარ, ხო? ეხლა ვფიქრობ რომ ესეთი ვარ ბუნები და აი მიხარია რომ დღეს თქვენთან ვარ, თქვენთან ურთიერთობ და აი ამ გამოხატვის საშუალება მე მაბედნიერებს. ჩემთვის ეს იყო ერთ-ერთი გზა, რომლითაც საკუთარ არი თავის რეალიზებას ვახდენ YouTube-ით თუნდაც თუგნებავ ჩემი ბრენდი ან სხვა აქტივობა ლექციები უნივერსიტეტი კიდევ ერთგან ვარ დასაქმებული მოკლედ ასე თავარია თქვენ იყოთ ბედნიერები თუკი აი ეს განცდა დაგეუფლებათ რომ მე ბედნიერი ვარ იცით ეს რას ნიშნავს აი ბრაიან ტრეის გენიალურად განმარტავს თქვენი შინაგანი მოცემულობა თანხმობაშია თქვენს გარეგან სამყაროსთან და ამ დროს უკვე ნახეთ ამ დროს ერთი რომ თავისუფალი ხარ და უბრალოდ ბედნიერი ხარ აი ის შეგზნება რაც არ ვიცი მე ვფიქრობ რომ მე 33 წელს ასაკში მოვიდა ჩემთან თქვენ გისურვებთ რომ ბევრად ადრე მიიღოთ აი ეს საოცარი შეგზნება და რატომ ხარ ბედნიერი რომ რასაც შენ აკეთებ თანხმობაში შენს პიროვნებასთან შენ შინაგან სამყაროს კი არ ეწინა აღდეგები ერთი გინდა და სხვისი ხათრი სხვას აკეთებ არა იმას აკეთებ რაც გახარებს ამაზე კარგი განცდა ჩემო ძვირფასე არ არსებობს თუკი ბედნიერები გინდა რომ მოვიპოვო და ჩვენ ვამბობთ რომ ნებისმიერი რამ რასაც არ უნდა ვემსახურებოდე ცხოვრება საბოლოოდ მიდის ბედნიერებამდე ეს არის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ხო შეიძლება ასე ვთქვა. ასე რომ უსმინეთ ხოლმე გულის ხმასაც ხო? მხოლოდ გონებით, მხოლოდ ნათესავების მეგობრებით შევით არ იყოთ. ეს იქნება ჩემი მეგობრული რჩევა თქვენს მიმართ. კარგი, და ეხლა მოდით საინტერესო კვლევა მინდა რომ გაგაცნოთ. ონტარიოს უნივერსიტეტის კვლევა მაჩვენა რომ მონაწილეები რომლებიც უსმენდნენ მხიარულ მუსიკას ან უყურებდნენ ბედნიერ და პოზიტიური ელემენტების ამსახველ კადრებს უფრო მიდრეკილნი იყვნენ ინოვაციურობისკენ და მარტივად ჭრიდნენ პრობლემებს. ეს მიგნებები კიდევ ერთხელ ცხადყოფს რომ პირველ რიგში ჭირდება პოზიტიური გარემო შექმნა, რათა ხელი შეუწყოთ შემოქმედებით თობის გაზრდაც და კრეატიულობას. და ეხლა მოდი მაგალითი მოვიყვანოთ. ვისაც გაქვთ ბავშვებო ნანახი Google-ის სამუშაო გარემო. ეს გავს აი ულამაზეს საბავშვო სივრცეს, ხო? საბავშვო გასართობ სივრცეს, არადა ეს სამუშაო გარემოა. ამაზე ციფიქრეთ, Google-ს აქვს საინტერესო პრინციპები, და ამ პრინციპებიდან ერთ-ერთია პოზიტიურობა არის კარგი. პირიქით, ეს ხსნის გონებას, რაც თავარია თავისუფლებას განიჭებს, შებოჭილებით მარწუხებში აღარ და ხარ ის ვინც ხარ და ამ დროს ვინც ხარ საუკეთესო აჩვენებს შენ საკუთარ თავს, ხო? და არა მარტო აჩვენებს საუკეთესო შემოქმედი ხდები და კრეატივი მოდის, ბევრი იდეა მოდის. იფიქრეთ ამაზე თუ მოგეწონათ. კიდევ ერთი საინტერესო შეხედულება, ნახე, ძალიან ბევრი კვლევა, რომელიც ინოვაციების ისტორიას ეძღვნება, აქცენტს აკეთებს მოულოდნელი აღმოჩენების მნიშვნელობაზე და ხშირად ეს ახალისებულია ხოლმე მედიაში, რომ ვიღაცას სიტყვაზე რაღაცა ჭურჭელი გადაუბრუნდა და ქიმიური შენაერთი აღმოაჩინა. ხო, ესეც ხდება გამონაკლისებით. მაგრამ ეს მინდა რომ დაიმახსოვროთ. აღნიშნული ისტორია კეისების დეტალური ანალიზით ირკვევა, რომ ეგრეთ წოდებული ინტუიციური მოულოდნელი აღმოჩენები ძალიან იშვიათია და უმრავლეს შემთხვევაში აღმოჩენები გაკეთებულია იმ ადამიანების მიერ, რომლებიც მოღვაწეობდნენ აღმოჩენებთან დაკავშირებულ ამა თუ იმ სფეროში და მათი გამოგონება არა შემთხვევითობა, არამედ დამატებითი ძალისხმევის შედეგი იყო. და ლუი პასტერის სიტყვები მინდა მოგახსენოთ, რომელიც ამბობდა: შანსით, შესაძლებლობით მომზადებული გონება ჯილდოვდება. რატომ ახსენებთ ამას? ნახეთ, თუკი თქვენ იქნებით მომზადებული, ანუ საკუთარ თავზე ბევრს იმუშავებ. შეხვედრა გაგდა, შეხვედრაზე რაც თავში მომივა, იმას კი არ ვიტყვი, გეგმით მიდიხარ. მე გულწრფელად
გავარკვევნები და თქვენი შეხვედრისთვის დილით ავდექი და მომემზადე. რატომ? იმიტომ რომ გონია რომ თუ კი ადამიანს პასუხისგებლობა გაქვს, უნდა თუ კი აიღე პასუხისგებლობა, უნდა შეასრულო. დიახ, მე მაქვს მთელი გეგმა გაწერილი, რაზეც გესაუბრები და ამიტომ გითხარი თავიდანვე რომ უფრო მეტი დამჭირდება ვიდრე 40 წუთი, რომ ჩემი გეგმა ასე ვთქვათ მოვიყვანოს სისრულეში. მოკლედ კიდევ ერთი წარმატებული ადამიანი ამბობს, რომ შევამჩნიეო, რომ მაშინ მიმართლებსო თავის თავზე ყובה, როცა წინას არ ვარ ამისთვის მომზადებულიო. იფიქრეთ ხალხო, მომზადებული გონება და არა შემთხვევითობა. რატომ მინდა რომ აქცენტი გავაკეთე? ჩემ სტუდენტებისგანაც შეად მესმის, რა იქეთი, ვიღაცას მაგარი ბიძა ყავს, ვიღაცას ფულიანი მშობლები ყავს, ვიღაცას ეს ვიღა. ხალხო, ამის იმედზე ყოფნა არის ყველაზე, არის, მე მგონია რომ ყველაზე ნაკლებ გონივრული ქცევა. აპატიე და რატომ და ვიყო ვიღაცის ქეჩოთი გადასაადგილებელი, როცა ღმერთ მაგონება და ყველაფერი მომცა რაც ჩემი ცხოვრების ბედნიერებას და წარმატებას ჭირდება. იფიქრე, ჩემო ძვირფასებო, საკუთარი თავის უფალი იყავით და არა სხვაზე დამოკიდებული და მაპატიე და ეგრეთ წოდებულ დაკრიშვაზე დამოკიდებული, ხო? სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოებაში ესეც პოპულარულია. კიდევ ერთ საინტერესო რამეს გეტყვით, აი ჩვენ ხო გონია რომ ადამიანებს უმართლებს, ხო? ჩვენ ესე ვიცით ხომ იმას გაუმართლა, ის საჭირო დრო საჭირო ადგილას აღმოჩნდა. ნუ ჩემ შემთხვევაში მე იმ ადამიანის კატეგორიას მივეკუთვნე, ვისაც არ ჯერა საჭირო დრო საჭირო ადგილას აღმოჩენის, მე მჯერა მონდომების, ბევრი ცდის, ბევრი ექსპერიმენტის და ერთ საინტერესო ამბავსაც მოგიყვებით. კოგნიტური ფსიქოლოგიის სპეციალისტის, ეს არის ჰარი კლეინი, ესეთი ადამიანი, ის საინტერესო განმარტებას აკეთებს და ამბობს, რომ სწავლითა და გამოცდილებით მიღებული ცოდნა ის, რაც გასაც თქვენ ადგახართ, ეხლა ის მითხრა რომ კარგად მოისმინოთ განსაკუთრებით. არც და არ იკარგება, ინახება ეგრეთ წოდებულ მახსოვრობის საცავში, ნუ ეს პირობითია რა თქმა უნდა. საგანგებო სიტუაციაში, როცა საჭირო ხდება მიმდინარე მოვლენებზე სწრაფი რეაგირება, ადამიანის გონება მიმართავს ამ მახსოვრობის საცავს, ეს პირობითი ცნება კიდევ ერთხელ და ავტომატურ რეჟიმში ახორციელებს არჩევანს სათანადო გადაწყვეტილების მისაღებად. ამრიგად, იმენეჯერების საცავი, რომელიც მეტად არის დახუნძლული, სწავლითა და მიღებული გამოცდილების შედეგად შეძენილი ღირებული ცოდნით, იძლევა უკეთესი არჩევანის გაკეთების საშუალებას. შემოკარგებო, განვაზოგადოთ, ეს მხოლოდ მენეჯერებს არ ეკუთვნით, არ მიეკუთვნება, ხო და არ მიემართება თითოეულ ჩვენგანს. რაც უფრო მეც გააკეთებ ცხოვრებაში, აი მოდი პატარა მაგალითი მოვიყვანოთ. ყველას ქონიათ ალბათ განცდა, რომ აი გამოცდაზე ხარ და წაიკითხე კითხვა და პასუხი უცე მოვიდა რაღაც, მაგრამ მე მეორე თრო დაფიქრდი, ხო, second thought. მეორე დაფიქრდი და უკვე აღარ ეთანხმები შენ პირველ პასუხს, რომელიც საიდანღაც მოვიდა. და ბოლოს აღმოჩენილა ისე, რომ პირველი ყოფილა მართალი. ქონიათ ასეთი შემთხვევა? მე მგონი რომ ყველას ქონია. ხა დავსვათ კითხვა, საიდან მოვიდა ის პირველი? აი სწორედ მახსოვრობის საცავი, რომელიც უფრო სწრაფად მუშაობს, ვიდრე ჩვენ გააზრებას ვახდენთ, ამიტომ რაც უფრო დაუხუნძლავთ, მით უფრო წარმატებულები ვიქნებით. და უინსტონ ჩერჩილი ძალიან მაგარი სიტყვები მინდა გითხრათ, რა არის წარმატებაო, ის ამბობს, განმარტავს და ის ამბობს, რომ წარმატება არის წარუმატებლობიდან წარუმატებლობამდე მოძრაობა ენთუზიაზმის დაკარგვის გარეშე. ნახეთ, აი ზუსტად ამიტომ, რომ თქვენ ახალგაზრდები ხართ და მინდა რომ განსაკუთრებით დაიმახსოვროთ, რომ ჩვენ ხშირად ერთხელ წდით ორჯერ და მერე ხელს ჩავიქნებთ, ხახო, არ ჩაიქნიოთ ხელი. ცხოვრება სწორედ ეს აღმართი, მუდმივი ცვალებადობა, წარმატება წარუმატებლობის, ესეთი გენიოსი როგორი ჩერჩილი იყოს, პირდაპირ ამბობს, ხო, წარუმატებლობიდან წარუმატებლობამდე, ან უფრო მეტი წარუმატებლობა, მაგრამ არის წარმატებებიც. როგორ მივაღწევთ ამ წარმატებებს, თუ შევწყვეთ ცხოვრებას და თუ შევწყვეთ აქტიურობას? ვერ მივაღწევთ. ასე რომ იარეთ ენთუზიაზმით წარუმატებლობიდან წარუმატებლობამდე, ხო? და ბოლოს, თავარი კითხვა, რაც ვიცი რომ გაგიჩნდათ უკვე და ამით ვასრულებ კიდეც ფაქტობრივად, კრეატიულობაზე ბევრი გესაუბრეთ, ახსნა განმარტებები, მაგალითები, ხა დავსვათ კითხვა. შესაძლებელია თუ არა კრეატიულობის სწავლა, თუ ის თანდაყოლილი ნიჭია? ხო, ეს კითხვა მე მგონი რომ გვებადება. მოდით ისევ საინტერესო აზრებს მოგახსენებთ. პიკასო, გენიალური მხატვარი, ამბობდა რომ ყველა ბავშვი იბადება არტისტად, საქმე ისაა რამდენად შევინარჩუნებთ ამ ტალანტს გაზრდის შემდეგ. კიდევ ერთ საინტერესო ამბავი, კრეატიულობა თანდაყოლილი უნარია, რომელიც ყველას ერგება, მაგრამ ცოტა თუ იყენებს მას. ესეც ერთ-ერთი CEO-ს ეკუთვნის, ხელმძღვანელს კომპანიის. და ბრაიან ტრეისი ძალიან მაგარი სიტყვები, never stop asking questions, არასოდეს შეწყვიტოთ კითხვების დასმა. თუ კი წყვეთ ცნობის მოყვარეობას, თუ კი წყვეთ კითხვების დასმას, წყვეთ არსებობას. მთავარი ალბათ ის არის, რომ კრეატიულობა, აი ეს მინდა რომ გულით დაიმახსოვროთ, ეს არ არის მხოლოდ ერთეულების ხვედრი. ჩვენ ხო გონია ვიღაცებს მივაკრავთ ხოლმე იარლიღებს, რომ ის მაგარი ტიპია, კრეატიულია და რა ვქნა ღმერთმა მე არ დამამადლა ეს კრეატიულობის ნიჭი. ჩემო ძვირფასებო, დაიმახსოვროთ, თქვენ ყველანი ხართ უნიკალურები, ინდივიდუალურებიც და კრეატიულებიც. უბრალოდ ვიღაცები ინარჩუნებენ და ვიღაცები ამას ვერ ვინარჩუნებთ, ხო? აი სწორედ ეს არის. მთავარი აქ არის ექსპერიმენტების მუდმივი ძაობა, ექსპერიმენტების და ცნობის მოყარეობა, ამ ცნობის მოყარეობის კიდევ უფრო გაზრდა და გააქტიურება. და აქვე მოდი საინტერესო
ამბავს მოგიყვებით, საინტერესო მაგალითს მოვიყვა, რომელიც დაგარწმუნებთ, რომ თითოეულ თქვენგანში, თითოეულ ჩვენგანში არის ზღვა ენერგიის, ზღვა რესურსების, თუ კი რა თქმა უნდა მზად ვართ ამ ყველაფრის გამოსაყენებლად, ხო? აი, გთხოვთ რომ ამას მიაქციეთ ყურადღება და მოდით ახლა მოგიყვებით, გაგაცნოთ ერთ კარგ ამბავს. ერთ-ერთმა პიროვნებამ, რომელიც სახელია ჯორჯ ლენდი, ბავშვების კრეატიულობის შესამოწმებლად, ჩვენ ხომ ამბობთ, რომ ბავშვები უფრო მეტად კრეატიულები არიან და ხო და ეს ადამიანს დაინტერესდა, რამდენად კრეატიულები და გამოიყენა საინტერესო მეთოდი. ჯორჯ ლენდმა გამოიყენა იმ ტესტის ანალოგი, დაუკურდით აქ, რომელიც მან ნასასთვის შეიმუშავა. წარმოგიდგენიეთ, ნასას მეცნიერებისთვის რა ტესტები შეიმუშავა, იგივე გამოიყენა ჩემო ძვირფასებო ბავშვებისთვის. და რატომ? რათა ამ ორგანიზაცია შეძლებოდა ინოვატორი ინჟინერებისა და მეცნიერების სამსახურში აყვანა. ანუ ამისთვის იყო ეს ტესტი შექმნილი. მისი შედეგი მართლაც დამბეჭდავია. 4-5 წლის ბავშვების დაახლოებით 98% აქვს ძლიერი კრეატიული წარმოსახვა და ნასას ტესტის მიხედვით ხდება გენიოსთა კატეგორიაში რიგებში, ხო? ეხლა ნახეთ რა ხდება შემდეგ. როდესაც იგივე ბავშვები შეამოწმეს უკვე 10-15 წლის ასაკში, აღმოჩნდა რომ მხოლოდ 12%-მა შეინარჩუნა ეს უნარი. ჩვენ რა ვთქვით, რომ საზოგადოება გვაქცევს ამ მარწუხებში და მე ამ გზით, ნაცადი გზით დავდივართ, ხო? კრეატიულობა იკარგება, არადა თურმე ეს ჩვენი ბუნებაა. და ბოლოს კიდე უფრო სამწუხარო შედეგი 31 წლის ასაკში, ან ჩემზე 2 წლით პატარები, ხელახლა შეამოწმეს კრეატიულობით მაჩვენებელი და რა აღმოჩნდა, იცით, მხოლოდ 2%-მა ხალხო, მხოლოდ 2%-მა შეინარჩუნა კრეატიულობა. ეხლა დასკვნა აქედან, ვართ თუ არა კრეატიულები, ვართ თუ კი არ დავივიწყებთ, ვართ თუ კი მოვინდომებთ და გამოვაფხიზლებთ, გამოვაღვიძებთ საკუთარ თავში ამ უნარს. კიდე საინტერესო მაგალითს მოგიყვებით. ეს არის, ეს შეეხება ძალიან ცნობილ ბალერინას, ჯილიან ლინი, ასეთი ბალერინა, რომელსაც თურმე 8 წლის ასაკში სწავლის დაქვეითებული უნარის დიაგნოზი დაუსვეს, ხო? წარმოიდგინეთ, შობლებისთვის რამხელა ტრაგედია იქნებოდა. ლინის მასწავლებლებს აღიზიანებდათ გოგონას გამუდმებული მოუსვენრობა და კონცენტრაციის უნარის ნაკლებობა. ფსიქოლოგი, რომელსაც მისი საქმის შესწავლას თხოვეს, საკმარისად ჭკვიანი აღმოჩნდა, ის უბრალოდ ცალკე უთახში დატოვა თურმე მან ლინი და თვითონ გარიდან აკვირდებოდა. რაღაც პერიოდის შემდეგ მშობლებს საოცარი დასკვნა შესთავაზა და ეს დასკვნა იყო, რომ თქვენი ქალიშვილი არ არის დაქვეითებული უნარის მქონე, როგორც მასწავლებლები ეუბნებოდნენ, არამედ ის უბრალოდ მოცეკვავია. ეხლა მთავარი რა არის, ნახეთ, მე მშობლებს შეუყვანიათ ბალეტის სკოლაში, გახდა ერთ-ერთი საუკეთესო ბალერინა საერთოდ საბალეტო ისტორიაში, ასე ვთქვათ, და ძალიან წარმატებული ადამიანი. დასკვნა ისევ აქედან, თითოეულ ჩვენგანში არის უნარები, რომელიც არ უნდა მივაძინოთ. და თუ არ დაიღალეთ კარგი მაგალითებით, კიდევ ერთი მაგალითი მინდა რომ შემოგთავაზოთ, რომ ბოლოსკენ მივდივარ და დაგარწმუნოთ, დიახ, თითოეული თქვენგანი არის განსაკუთრებული. სხვათაშორის, აი ამ მაგალითს, რომელსაც ახლა გაგიზიარებთ, გენიოსების საქმეს ეძახიან ჩემო ძვირფასებო, ან სხვანაირად იუდით პოლგარის საქმე და მოდი გაგაცნოთ ამ ისტორიასაც. უნგრელ კოგნიტურ ფსიქოლოგს ლესლო პოლგარს ჯეროდა, რომ ყველა ჯანმრთელ ახალდაბადებულ ბავშვს აქვს თანდაყოლილი უნარი გახდეს გენიოსი, ხო? უკვე მიმზიდველად ჭრებს ალბათ. ამიდეით შეგონებულმა პოლგარმა გამოიკვლია 400 უდიდესი ინტელექტუალის ბიოგრაფია და დაასკვნა, რომ გენიოსებად არიბადებიან, გენიოსები ხდებიან. აი ეს მინდა რომ დაიმახსოვროთ. გენიოსებად არიბადებიან, ჩემო კარგებო, გენიოსები ხდებიან. ეს თეორია რომ შეემოწმებინა, მან იქორწინა უკრაინელ უცხოენების მასწავლებელზე, რომელიც დათანხმდა მონაწილეობა მიეღო ექსპერიმენტში, ცოტა გიჟური ექსპერიმენტია ბავშვებო, როგორც ყველა დრო გითხრათ, მაგრამ საინტერესო. რამდენადაც გიჟურად არ უნდა ჟღერდეს მართლაც ეს ყველაფერი, ამ ექსპერიმენტის მიზანი იყო შეემოწმებინათ, რამდენად შეეძლო თავიანთი შვილები გენიოსებად აღ ზარდათ. ძალიან მარტივი რეცეპტის გამოყენებით, ადრეული და ინტენსიური სპეციალიზება გარკვეულ სფეროში. ანუ ნახეთ, უფრო მარტივად როგორ თავიდანვე კონკრეტული რაღაც უნდა ესწავლებინათ და მოკლედ ბავშვობიდანვე განევითარებინათ ამ მიმართულებით. ეხლა რა მოხდა ამის შემდეგ? საოჯახო სკოლაში, ანუ არ შეუყვანია ჩემო ძვირფასებო ისინი სკოლაში, მათი შვილების სკოლაში, საოჯახო homeschooling-ს რასაც ვეძახით, ხო? აი ამ სახით აღზარდეს. მათი სამი ქალიშვილის იყო სუზანი, სოფია და იუდიტი, უკვე 6 წლის ასაკში ჭადრაკს თამაშობდა. წარმოგიდგენიათ, ხო? მე მგონი დიდებსაც. ადრეული მოზარდობისას დები პოლგარები უკვე იყვნენ ჭადრაკის სამყაროს დომინანტები, უფრო ზუსტად კი იუდიტი ითვლება საუკეთესო ქალ მოჭადრაკე ჭადრაკის ისტორიაში. მე მგონი საოცარია, ხო, მასია. ასევე მისი დებიც მეორე და მეექვსე ადგილს ინაწილებენ. პოლგარმა და მისმა მეუღლემ მოგვიანებით განაცხადეს, რომ მათ შეეძლოთ იგივე შედეგისთვის მიაღწიათ ნებისმიერ სხვა სფეროში, თუ კი ბავშვი ადრეულ ასაკში ირჩევს საქმეს, ხარჯავს ბევრ დროს და დებს სიყვარულს ამ საქმეში. სხვა სიტყვებით, რომ ვთქვათ, მათ ჯეროდათ თანდაყოლილი ნიჭი ნაკლებად მნიშვნელოვანია წარმატების მისაღწევად. პირიქით, დიდება დამოკიდებულია ცნობის მოყვარეობაზე და თავდაუზოგავ შრომაზე.
ალბათ ჩემო კარგებო, ეს არის ჩემი მთავარი ლაიტმოტივი დღევანდელი შეხვედრის მიზანიც, მისიაც არის, რაც მინდოდა რომ და ამიტომაც მოვიტოვე ბოლოში და აქ უნდა უნდა ვახსენო საინტერესო წესი. ნახეთ, 100,000 თუ 10,000 საათი წესს ეძახიან. რაც უფრო მე დროს დაახარჯებთ იმას, რაშიც გინდათ რომ იყოთ სპეციალისტი, რაშიც გინდათ რომ იყოთ კარგი პროფესიონალი. თქვენზეა დამოკიდებული. თითოეული ხართ უნიკალური, თითოეული ხართ კრეატიული და როგორც აღმოჩნდა რომ დიახ, ყველა თურმე გენიოსია, თუკი ამ გენიოსობას არ დაივიწყები და საქმეში გადაიტანე, ხო, ეს არის მთავარი. სხვათაშორის რა ვახსენოთ, აქ არ შეიძლება დასკვნისა ჩვენი გენიალური ილია ჭავჭავაძის, ჩვენი გენიოსი ამას ამბობდა რომ ბავშვო სკოლაში უნდა განივითარდეს არა ცოდნა, უნდა მივცეთ არა ცოდნა, არამედ უნდა განუვითაროთ ცნობის მოყვარეობა. ეხლა დასკვნა აქედან, რატო ცნობის მოყვარეობა? თავში რითაც დაიწყეთ, ხო, ერთგვარი წრე იკრება. თუკი 80% მართლაც იმისა, რაც დღეს არის, უკვე შეიცვლება 5 წელში და უფრო მალე და სხვა კვლევებით უფრო სწრაფად. გამოდის რომ ჩვენ ჩემ ძვირფასებო, ცოდნაზე კი არ უნდა გავაკეთო მხოლოდ აქცენტი დღეს ვისწავლ და საუკუნეთ გამყვება და მეყოფა. არ, ასე არ ხდება ცნობის მოყვარეობაზე. ყოველი დღე იყოს გამოკვლევა, ყოველი დღე იყოს საკუთარი თავის აღმოჩენა და ბედნიერები ძიება. ჩემთვის თქვენთან ურთიერთობა დღეს ერთგვარი გამოწვევაც არის, საკუთარი თავის გამოწვევა პირველ რიგში და ამავე დროს აღმოჩენა და გაცნობა საინტერესო ადამიანების, ხო, რაც რა თქმა უნდა არის დიდი სტიმული იმისა, რომ მომავალში კიდევ უფრო საინტერესო ლექციები წავიკითხო და საჯარო გამოცდილებები მქონდეს. და მაგალითი კიდევ ერთი, ნახეთ, ჩვენ ყველა მიცით, აი კორეის მაგალითი მინდა მოგიყვანოთ, არა ჩდილოეთ, სამხრეთ კორეა. ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ქვეყანა, რადგან ინოვაციებზე საუბრობთ, უბრალოდ არ შეიძლებოდა რომ არ მეხსენებინა. ჩემო ძვირფასებო, ქვეყანა რომელმაც განვითარება დაიწყო 20 საუკუნის ფაქტობრივად 50-იანი წლებიდან. იმ პერიოდში აუცილებლად უნდა ვახსენოთ მათ წერაკითხვის უცოდინრები, წარმოგიდგენიათ, ან მოსახლეობის დიდი ნაწილი უბრალოდ პირდაპირი გაგები წერაკითხვის არ მცოდნე იყო. აი ესეთ ტრაგედიაში იყვნენ და მოხდა რა, სასაული მოხდა. აი ამ რამდენიმე წლის განმავლობაში 20 საუკუნის მეორე ნახევრიდან მოყოლებული მოახდინეს ეკონომიკური სასაული და უფრო მეტიც 2019 წელს კორეა დასახელდა ყველაზე ინოვაციურ სახელმწიფო. წარმოგიდგენიათ, ეხა დავსვათ კითხვა, რატომ მომყავს მაგალითი, რითი მიაღწიეს და გაგახსენებთ გენიალურ წყალებში ქართულ გამოთქმას ნიჭიერი მაგრამ ზარმაცი. ეხა გაგეღიმებათ, ხო? ხო, ესე დარწმუნებული ვარო, აი საქართველოს სულ ეს გესმის, ჩემი შვილი ნიჭიერია მაგრამ ზარმაცია. ამიტომაც მომყავს ეს მაგალითი. საქართველოსგან განსხვავებით კორეულ კულტურაში ნიჭი არაფერს ნიშნავს. კორეელებს ამ თავდაუზოგავი შრომის და დისციპლინის, აი ამის ხარჯზე აღწევენ ისინი წარმატებას და ნახეთ ზოგჯერ კრეატიულობის ხარჯზეც კი. კორეული ფირმების პოლიტიკა ძირითადად გულისხმობს დააკოპირე და განავითარე. ჯერ ისწავლე რაც არის და შემდეგ განავითარე, ხო? ჩვენ როგორ ვიცით ხოლმე, ჯერ არ გვინდა სხვისი რამ ვისწავლო და უკვე გენიოსი ვარ. ესე არ ხდება. განვითარება მოდის მუდმივი მუშაობით საკუთარ თავზე. და ეს არის ალბათ ჩემი საბოლოო მესიჯი თქვენს მიმართ. ნახეთ, ჩვენ არ მჭირდება მუზის ლოდინი, ერთი საინტერესო ადამიანი ამბობდა, ჩვენ შეგვიძლია ვიმოქმედოთ. მე თუ მუზას ველოდევ, ერთ-ერთი მწერალი ამბობდა, ის შეიძლება საერთოდ არ მოვიდეს და მე მისი მეძე ვერ ვიქნებიო. აი ეს მინდა გირჩიოთ ხალხო, არ ელოდოთ მუზას. მე შემეძლო მეთქვა რომ დღეს მე საჯარო ლექციის აკითხვის ხასიათი არ ვარ და ეხლა რა ვქნა ხო, მაგრამ უნდა ვთქვა ესე არა, რა თქმა უნდა, მუზას არ უნდა ველოდოთ, მუზა მოვა მაშინ როცა მე დავიწყებ ქმედებას. და ბოლოს დაგემშვიდობებით აი ამ სიტყვებით, აინშტაინის გენიალური სიტყვებით, ცხოვრება ველოსიპედით სიარულსგავს იმისთვის რომ ბალანსი შევინარჩუნოთ, მუდმივად უნდა ვიმოძრაოთ. და ყველაზე მთავარი, ეს პოზიტიურად რომ დავასრულოთ ჩვენი შეხვედრა და იმედიანად ჩვენ ცხოვრობთ ჩვენი ოცნებებით, იმიტომ რომ ჩვენ არ ცხოვრობთ ჩვენი შიშებით. თუკი გადავლახავთ შის და საკუთარ თავს მივცემ უფლებას იყოს კრეატიული, იყოს ინოვაციური, წარმატება თქვენს მხარეზე იქნება. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ შესაძლებლობის რომ თქვენთან მე ურთიერთა დღეს. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ ამდენი საოცარი ადამიანი გავიცანი და მოკლედ აი ერთი სული მაქვს ეხლა მოусმინოთ თქვენი შეფასებებით გურწრფ ფელი რა თქმა უნდა კითხვებით ასე შემდეგ გისმენთ ჩემო ძვირფასებო მთელი გული და სულით. კარგით, პირველს მე დავიწყებ და შემდგომ ჩემი მეგობრებიც გააგზელებენ თუ შეიძლება. კი ბატონო. ინტერნეტ საინტერესო იყო ლექცია რომ გადავწყვეტე რაღაცები მართლა შევცვალო ჩემს ცხოვრებაში და სხვანაირად დავიწყო და საერთოდ გეთახმებით რომ რაღაც თუ არ გამოგივა, კიდევ თუ ცდი, თუ ის არ გამოგივა, დახვეწავ მაინც იმას, რასაც აკეთებ და სხვა რაღაცას როდესაც დაიწყებ, იქ უკვე იმაზე მეტი გეცოდინება, ვიდრე ახლა იცი და ეს გამოთქმები, ფრაზები და საინტერესო მაგალითები ჩემი ცხოვრების ლაიტმოტივი გახდება მომავალში, მაგაში დარწმუნებული ვარ და აი აქ ჩატში წერდით რომ დიდი სიამოვნებით მოგიწვე, ანუ ჩემი მეგობარო იყო, ჩემს უნივერსიტეტში დიდი სიამოვნებით დავესწრებოდი თქვენს ლექციებს. უგრმისი მადლობა, უგრმისი მადლობა. ჩვენს უნივერსიტეტში გადასვლაზე წევი ფიქრეთ.
ძალიან დიდი მადლობა ჩემო ძვირფასებო მიხარია ჩემი მიზანი ეს სწორედ ის იყო რომ რა შეიძლება დაყოფიერი ყოფილიყო ჩვენი შეხვედრა არ ვიცი რაც ალბათ ყველაზე მთავარია ჩვენ ხარჯავთ ჩვენი ცხოვრების დროს ხო ხომ სწორი ვარ და მე გულით მინდოდა რომ ეს შეხვედრა ეს ჩვენი ცხოვრების ეს მნიშვნელოვანი დრო ყოფილიყო საინტერესო ძალიან ბედნიერი ვარ და გისმენთ კითხვები თუ არის ძალიან გამახარებთ კითხვები ნამდვილად არ არის, მაგრამ აი ნამდვილად დიდი მადლობა, იმიტომ რომ თქვენი სიტყვები იმ ხელა ძალის, ანუ ენერგიის მატარებელია, რომ შეუძლებელია უბრალოდ არ გავითავისოთ. გარდა ამისა, თქვენი რჩევებით როგორ გავხდეთ უფრო ასე მებრძოლები, როგორ შევიძინეთ ეს უნარჩვები, რაც საჭიროა ცხოვრების გამვითარებისთვის, აი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის და პირადად აი მოტივა დავისახავ იმას, რომ ისეთი ვიყო, როგორიც თქვენ ახლა აღვიხსენით და ძალიან დიდი მადლობა, ძალიან თბილი სიტყვები იყო და ხშირად მოგმართავთ რჩევებისთვისაც. უღრმესი მადლობა თქვენ, ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ დრო დაგვითმეთ. ძალიან დიდი წერა თამოწაუკითხე რა, რაო და საოცარი ადამიანი ხართ, მადლობა უღრმესი, ბევრი რამე ვისწავლეო. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონო კერა, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო და აი ძალიან ისიამოვნე და აი რაღაცები რაც მოკედ მაკლდა ან რაღაცებზე რაღაც პასუხები არ მქონდა. ფიქრობ რომ აწი მექნება და რაღაც უფრო მეტად გავავითარებ ჩემს შესაძლებლობებსაც თქვენი შეხვედრის შემდეგ. და ძალიან დიდი მადლობა ასეთ კარგი შეხვედრისთვის და რა ვიქნება სხვა დროსაც უფრო გაგვერცო ეს ამბავი უფრო მეტად, რა უფრო მეტი დროც რომ დაგეთმოთ. აი მე პირადად ძალიან ვისიამოვნე და თანახმარო რომ კიდევ ერთხელ თქვენი მნიშვნელოვანი დრო თუ შეიძლება რომ მოგპაროთ და რაღაცა ჩვენთვისაც ახალგაზრდებისთვისაც რომ გამოვიყენოთ სასარგო, იმიტომ რომ თქვენი გამოცდილება და ესეთი მუხტი ძალიან მნიშვნელოვანი, აი მართლა პოზიტიური ადამიანი ხართ და ეს ენერგია ხარ რომ ძილა ადრიად გადმოგვეცით, აუცილებლად გაყვება დიდხანს. უღრმესი მადლობა გიორგი, ძალიან დიდი მადლობა. მეც ძალიან ამავსეთ, ეხლა მე მგონი ლაპარაკიც მიჭირს იმდენად. უღრმესი მადლობა ჩემთვისაც. პირიქით, ბედნიერება თქვენთან შეხვედრა. აი კიდევ ერთხელ გავიმეორებ და მე ყველგან ამბობ ხოლმე, რომ ეს ჩემი მადლიერება გულით მინდა რომ გამოხატო. არ ვიცი, მე სულ ამბობ, რომ გამურჩეული ადამიანები ტრიალებენ ჩემ ცხოვრებაში, ესე ვიტყოდი, მე ჩემ სტუდენტებს იმ ადამიანს ვითაც შეხვედრა მეგობრებს უწოდებ და მე ვამბობ კიდეც, რომ ბევრი ცვლილება შეხოთ ჩემ ცხოვრებაში, ჩემ სტუდენტებმა მოიტანეს, აი ახალგაზრდებმა მოიტანეს, მათ შორის YouTube-ი, რომელიც წარმოდგენა არ მქონდა, რომ შეიძლება და გამეკეთებინა და ჩემი სტუდენტების დაძალებით და დღეს ვარ უბედნიერესი. მადლობა თქვენ, რომ ასეთი ინტერესი გამოხატეთ. მე მოდით მაშინ გამოხატავ ჩემ სათქმელს იმით, რომ და დამოკიდებულებას დიდი სიამოვნებით თქვენ ინტერესი თუ იქნება მომავალშიც, მე პირობას გაძლევთ რომ არ დაგზარდებით გივაი კონკრეტულად თქვენი შეფასების პასუხად რომ თქვა, არავითარ შემთხვევაში არ დაგზარდებით, პირიქით რაც უფრო მეტ სიხარულს გავაზიარებთ, მეტ მონდომებას, მეტად მებრძოლები ვიქნები და მეტად წარმატებულები. არ ვიცი ხალხო, გნებავთ მიწოდეთ იდეალისტი, მაგრამ მე მართლა ვარ იდეალისტი. მე მინდა რომ ჩემი ქვეყანა იყოს წელგამართული, მე მინდა რომ ჩემი ქვეყანა იყოს დიახ ეკონომიკურად ფეხზე მდგომი, მე მაინც მენეჯმენტის და ბიზნეს ადმინისტრების მიმართულების სპეციალისტი ვარ და ალბათ აქეთაც მიდის ხოლმე ჩემი აზროვნება, რატომაც არა, რაც უფრო ღირსეული ცხოვრება გვექნება, მით უკეთესი თითოეული ჩვენგანისთვის და ამაში თუ ერთმანეს დავეხმარები და ხელშეუწყობთ ხო, თუნდაც ჩვენი კარგი სიტყვით თუ მოტივაციით, არ ვიცი, მოკლედ მიმსახურეთ. უღრმესი მადლობა თქვენ, ჩემთვისაც დიდი მუხტი იყო თქვენთან ურთიერთობა. ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებ. და უცილებლად გადავშევა. აი, იმ შეიძლება მეც ვიტყვე 1-2 ოდე სიტყვას. დილა ჩემთვის დაიწყო შესანიშნავად, რადგან როდესაც Facebook გვერდზე წავიკითხე თქვენი სახელი და გვარი ჩემთვის ყველაზე უსაყვარლეს ლექტორი ბრძანდებით და აი ძალიან გამიხარდა ნამდვილად თქვენთან შეხვედრა და თქვენ ხართ ის ადამიანი, რომლის მოსმენაც არასდროს მბეზრდება და ამ სემესტრში კიდევ შევხვდებით ერთმანეთს. უღრმესი მადლობა თამო. უღრმესი მადლობა. ეხლა სადამ არაგიტირები ვართ დაგემშვიდობებით. მადლობა ჩემო ძვირფასებო, ბედნიერი დღე. კარგი ბრძანდება. მადლობა, კარგი ბრძანდება. ნახვამდის. ნახვამდის.